დილა მშვიდობისა ყველას, წარმატებულოთ შაბათს, გისურვებთ ყველას ბარაქიან მშვიდობიანს. საქმიანი დილით BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად ვიწყებთ თემები პირველზე. ფრანკფურტში წიგნის ბაზრობა, რომლის საპატიო სტუმარით საქართველოა ოფიციალურად გაიხსნა. საპატიო სტუმარი ქვეყნის პავილიონის გახსნის ცერემონიალი, რა თქმა უნდა, სრული სამთავრობო დასწრებით შედგა. პავილიონის გახსნაზე იყო საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის ფედერიკა მოგერინის და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ქართველი პიანისტის ატია ბუნიათიშვილის არაჩვეულებრივი შესრულების ფონზე. მოკლედ საქართველოს იმდაგვარი რუკის დამზადება და გავრცელება, რომლითაც დარღვეული იქნება ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა, შესაძლოა სისხლის სამართლის წესით დასჯადიც გახდეს. პარლამენტში კი ხელფასები იზრდება, მომუშავეთა რიცხვი უცვლელი რჩება, ბიუჯეტის პროექტი, ამავე დროს საქართველოს პარლამენტი ქუთაისიდან თბილისში საბოლოოდ 2019 წლის იანვრიდან გადმოინაცვლებს პარლამენტის გადატანის მიზეზები უმრავლესობის დეპუტატების განმარტებით ხარჯების ოპტიმიზაცია იყო. მარიხუანას კულტივაციასთან დაკავშირებული კანონპროექტის განხილვა 2 თვით გადაიდო. სასოფლო-სამეურნეო მიწის დანიშნულების შესახებ კანონპროექტის მიწის მართვის დეპარტამენტი სავარაუდოდ უახლოეს მომავალში შეიქმნება. ბოლო 2 თვეა საქართველოში საწვავის იმპორტი მცირდება და იმპორტიორთა კავშირი აქციზის შემცირებასთან დაკავშირებულ წინადადებას ფინანსთა სამინისტროს საჯარო უარის შემდეგ უკან იწვევს. თანაინვესტირების ფონდი სიღნაღში 400 კვლავიან სასტუმროს 2020 წელს გახსნის. დედაქალაქში კი უსტაველი პროპერტი თბილისის ცენტრალურ გაზმზირზე სასტუმრო ჰაიათის პროექტს უკვე ახალ პარტნიორებთან ერთად განახორციელებს. ქართული საფოსტო მარკა Europe 2018. დიახ, ევროპის მარკების კონკურსის მესამე ადგილის მფლობელი გახდა. ხმის ონლაინ მიცემა სპეციალურ ვებგვერდზე მიმდინარეობდა. კონკურსში 57 საფოსტო მარკა მონაწილეობდა და ევროპის საფოსტო გაერთიანების Post Europe-ის ეგიდით ის ყოველწლიურად იმართება ევროპული მარკების კონკურსი. და საკონკურსო თემას Post Europe-ის მარკების და ფილატელისტების შესაბამისი სამუშაო ჯგუფი ირჩევს. წლევანდელ თემას წარმოადგენს ხიდები და საქართველოს პოსტის მიერ კონკურსში წარდგენილი იქნა ქართული საფოსტო მარკა შესაბამისი Europa 2018 და ეს იყო ბესლეთის ხიდი. აი ამ მარკაზე აღბეჭდილია მე-12 საუკუნის ქართული კულტურის მატერიალური და კულტურული ძეგლი ბესლეთის ხიდი. მას ასევე თამარის ხიდსაც უწოდებენ. ხიდი მდებარეობს სოხუმთან, მდინარე ბესლეთზე. და იგი ერთმალიან თაღოვან ხიდს წარმოადგენს. მისი სიგრძე 35 მეტრი, სიმაღლე 8 მეტრია, როგორც გადმოგცემენ ამ ყველაფრის გულისხმობ საქართველოს პოსტის მესვეურები. ნაგებია კირქვის ფილებით დუღაბზე და თაღის ყოველ საპირე ქვაზე ამოკვეთილია ქართული ასომთავრული ასოები. ხოლო დასავლეთის კიდეზე მოთავსებულია ერთსტრიქონიანი ასომთავრული წარწერა ქრისტე მეუფეო ყოველთა ადიდე ორთავეში ნასუფევათა უძლეველი მეფეთა მეფე ბაგრატი. ხიდთან ადრე ბესლეთის ციხე იდგა, რომელიც ვიწრო ხეობაში ქალაქის შემოსასვლელს მთის თავდასხმებისგან იცავდა და ხიდის თავთან ასევე შემონახული იყო მონუმენტური ქვასტელა ქართული ტექსტით, ცხადია, რომელიც 1990-იან წლების დასაწყისში დაიკარგა. ბესლეთის ხიდს, როგორც გითხარით, მინიჭებული აქვს საქართველოს ეროვნული ძეგლის სტატუსი და ცალსახა მადლობა ეკუთვნის საქართველოს პოსტას და მის მესვეურებს, არა მხოლოდ იმისთვის, რომ
გამარჯვებულები გავხდით ამ ძალიან მნიშვნელოვან კონკურსში, არამედ ის რომ ბესლეთის ხიდი კვლავ მთელ მსოფლიოს გააცნეს. 11 და 27 ოქტომბერს მოძრაობის თეატრში რეჟისორ ირაკლი ხოშტარიას სპექტაკლი პარადისო გაიმართება, რომელიც საერთაშორისო გამოცემებმა The Guardian-მა და Independent-მა 50 საუკეთესო სპექტაკლს შორის დაასახელეს. ამის შესახებ Art News-ი წერს. გამოცემების მიერ რეკომენდირებული 50 სპექტაკლი, ანუ Guardian-ის და Independent-ის მიერ ედინბურგში Fringe Festival-ზე წარდგენილ 3548 სპექტაკლიდან შეირჩა. წარმატებები ირაკლი ხოშტარიას და მადლობა Art News არაჩვეულებრივი ამბისთვის. ხო, 2018 წლის ნობელის პრემია ეკონომიკის დარგში ამერიკელ ეკონომისტებს უილიამ ნორთჰაუსს და პოლ რომერს გადაეცათ. ეკონომისტებს პრემია თემის კვლევისთვის და შეტანილი წვლილისთვის ეკონომიკურ ზრდაზე მოქმედი გრძელვადიანი ფაქტორები გადაეცათ. მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი თემაა მათ შორის ჩვენთვის, საქართველოსთვის, რომ ჩავორმავდეთ და დეტალები გავარკვევთ. ნორთჰაუსი აქცენტს აკეთებს გარემოზე მოქმედებაზე, მათ შორის კლიმატის ცვლილებებზე და ეკონომიკურ ზრდაზე, ხოლო რომერი კი ტექნოლოგიურ სიახლეებზე. 2018 წელს მედიცინის დარგში ნობელის პრემიის ლაურეატები უკვე გახდნენ ტეხასის უნივერსიტეტის მკვლევარები ჯეიმს ედისონი და კიოტოს უნივერსიტეტის მკვლევარი ტასუკუ ჰონჯო. აი კიბოსკურნალობის ახალი მეთოდის გამოგონებისთვის გასულ წელს კი ნობელის პრემია ეკონომიკის დარგში ამერიკელ ეკონომისტს რიჩარდ ტალერს მიენიჭა. მას პრიზი ქცევით ეკონომიკაში შეტანილი წვლილისთვის გადაეცა. ისევ რეიტინგები საქართველოს კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის მიხედვით ევროპის ქვეყნებს შორის მოგახსენებთ გუშინ მე-19 ადგილზეა, ხოლო მსოფლიო ბანკის ვერსიით მსოფლიოში ანალოგიურ შეფასებებში საქართველოს 52 ადგილს იკავებს. მსოფლიო ბანკის მონათესავე კოლეგები სავალუტო ფონდიდან კი აახლებენ ინფორმაციას მსოფლიო ქვეყნების ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით, რომლის მიხედვითაც 2018 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი საქართველოსი 4,5-დან 5,5%-მდე არის გაზრდილი. საქართველოს მთავრობა 2018 წელს 5%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა 2018 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი, როგორც გითხარით, 5,5%-მდე გაზარდა და მთავრობა 5%-იან ზრდას 2018 წელს პროგნოზირებს თავად. 2017 წელს 5%-იანი ეკონომიკური ტემპით საქართველოს მსოფლიოს ქვეყნებს შორის 42 ადგილზე იყო. ხოლო 2018 წლის პროგნოზის, ანუ 5,5%-ის მიხედვით 31-ზე ვართ. და წელს აზერბაიჯანის ეკონომიკა 1,3%-ით გაიზრდება, აგერ სომხეთის ეკონომიკა 6%-ით, თურქეთის ეკონომიკის ზრდა წინასწარი მონაცემებით 3,5 იქნება და რუსეთის 1,7 და უკრაინის ეკონომიკაც ასევე ვარაუდებენ, რომ გაიზრდება 3,5%-ით. სავალუტო ფონდის ინფორმაციითვე 2018 წელს მსოფლიო ეკონომიკა ჯამურად 3,7%-ით გაიზრდება. განვითარებული ქვეყნების ეკონომიკა 2,4%-ით, ხოლო განვითარებადის 4,7%-ით. ყველაზე მაღალ ეკონომიკურ ზრდას სავალუტო ფონდი ლიბიაში პროგნოზირებს. გასაგები მიზეზების გამო თითქმის 11%-იან ზრდაზე აქვს საუბარი და ეთიოპიაში 7,5%. აი ყველაზე ნაკლებად კი და ყველაზე მძიმე სურათი კი ვენესუელას და დომინიკას ეკონომიკებს აქვს. 18%-იანი კლება და დომინიკაში თითქმის 4%-ზე მეტი კლება ფიქსირდება. მაგრამ ეს კიდევ არაფერი. არანაკლებ მნიშვნელოვანი თუ უფრო მნიშვნელოვანი არა ინფორმაცია საერთაშორისო სავალუტო ფონდის ინფორმაციითვე 2017 წელს საქართველოში ერთ მოსახლეზე საშუალო წლიური შემოსავალი ფულის მწყიდველობითი უნარის, მე მგონი ყველა შეგასწავლეთ ეს ტერმინოლოგია, PPP-ზეა საუბარი. და ამის გათვალისწინებით სწორედ 11,742 PPP, ანუ დოლარი იყო და ამ მაჩვენებლით საქართველოს 191 ქვეყანას შორის 109 ადგილი დაიკავა. 2018 წელს საქართველოში
ერთ მოსახლეზე შემოსავალი 11600 PPP დოლარამდე შემცირდა, თუმცა რეიტინგში 105 ადგილზე გადმოვინაცვლეთ. აი ეს არის ის რეალობა, სადაც ვართ. ჩვენ თლათ ესეთ კვლევებს ვერ ვაკეთებთ, მაგრამ ამასობაში ხაჭაპურის ინდექსი აგვისტოსთან შედარებით 3.7%-ით გაიზარდა, თუმცა წლიურ ჭრილში 21%-იან კვლევას აჩვენებს. ICPI-ის მონაცემებით სექტემბერში ხაჭაპურის ინდექსი 3.56 შეადგინა და ერთი სტანდარტული იმერული ხაჭაპური ჩემოდებული დამზადების ფასი საქართველოს ყველა მსხვილ ქალაქში გაიზარდა და მინიმალური ზრდაა თბილისში, მაქსიმალური თელავში. ეტყობა რთველის ამბავია და რაც ხადია ცალსახად რთველის სეზონს უკავშირდება. მთლად იმერული არა, მაგრამ მშვენიერი ხაჭაპური იციან სიღნაღშიც, სადაც თანაინვესტირების ფონდის, საქართველოს ტურიზმის განვითარების ფონდის ფარგლებში 4 ვარსკვლავიანი სასტუმრო აშენდება. 130 ნომრიან სასტუმრო პროექტი 50000 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთზე განთავსდება, ხოლო მისი საერთო სამშენებლო ფართი 14000 კვადრატული მეტრია. ამჟამად სასტუმრო მშენებლობა აქტიურ ფაზაშია და 2020 წელს დამსვენებლებს უმასპინძლებს კიდეც. დღის მდგომარეობით პროექტის საინვესტიციო მოცულობა 21 მილიონი დოლარია. ამასობაში გავიგეთ, რომ რუსთაველი პროპერტი თბილისის ცენტრალურ გამზირზე სასტუმრო ჰაიატის პროექტს ახალ პარტნიორებთან ერთად განახორციელებს. პროექტის 50%-იანი წილის მფლობელი რუსთაველი პლაზა გახდა GD Group Real Estate Construction და ახალი მოწილეების ჩართულობით სასტუმროს მშენებლობაც განახდა. ამ ეტაპზე კომპანიის კაპიტალი 20.400.000 დოლარია, აღემატება კიდეც, როგორც ამას სააგენტოები ავრცელებენ ინფორმაციას და კომპანიის საინვესტიციო თანხები მოზიდული აქვს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისგანაც. სასტუმრო იუსტიციის სამინისტროს რუსთაველის გამზირზე ყოფილ უკაცრავად შენობის ადგილას მდებარეობს და იქ შენდება. Hyatt Agency თბილისში არანაკლებ 170 ნომერი უნდა განთავსდეს. 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს გახსნის კონკრეტული თარიღი ჯერ უცნობია. ეს სასტუმრო ბიზნესმენ რომან ფიფიას საკუთრება გახლავთ. GBC კიდევ ერთ ინფორმაციას აქვეყნებს ოჯახი და მარდი ნინო ტაბატაძე. Heidelberg ცემენტი კასპის ქარხნის მოდერნიზების დასრულებას წლის ბოლოსთვის აანონსებს. კომპანიის ცნობით კასპის ქარხნის მოდერნიზაციის პროექტისთვის 72.900.000 დოლარის ინვესტიცია განხორციელდა. მოდერნიზაციის დასრულების შემდეგ ქარხანა დღეღამეში 3000 ტონა წარმატობის კლინკერის წარმოებას, მშრალი ხაზის მშენებლობას გულისხმობს. ეს კი თავის მხრივ საწარმოო ხარჯების მნიშვნელოვან შემცირებას გამოიწვევს. ბიზნეს საწვავზე აქციზის განაკვეთის შემცირების ინიციატივა უკან მიაქვს. ეს რა გითხარითო, ნავთობის იმპორტი კი მცირდება ამასობაში და საერთაშორისო ბაზრებზე ნავთობის ფასი ბარელზე ამბობენ, შესაძლოა $100-მდეც გაიზარდოს. 2030 წელს საქართველოში ბუნებრივი გაზის წლიურმა მოხმარებამ შესაძლოა 3.5 მილიარდ კუბურ მეტრსაც გადააჭარბოს. აი საქართველოს რკინიგზაზე მაგისტრალური მიმოსვლის სამგზავრო მატარებელზე დადგენილი ფიქსირებული ტარიფები კი უცვლელი რჩება. იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო მოუწოდებს მძიმე მავნე და საშიშ პირობებიანი საქმიანობების განმახორციელებელ იურიდიულ პირებს. რეგისტრაცია დროულად გაიარა. საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში 5 ოქტომბრის მდგომარეობით საქმიანობათა რეგისტრაციის თაობაზე არის მხოლოდ 38000 თითქმის 39000 განცხადება შესული. ამასთან სახეზეა მიმართვიანობის მკვეთრი კლება. კერძოდ 28 სექტემბერს საქმიანობის რეგისტრაციის განცხადებით საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს 19000-მა, 1 ოქტომბერს 3300-მა, 2 ოქტომბერს კი 2128-მა. და ესეთი კლება მიმდინარეობდა მერე უკვე მილევადობით 5 ოქტომბერსაც, უკვე 1500 კაცზე ჩამოვიდა და ასე შემდეგ. ვინაიდან იმ პირთა ოდენობა, ვისაც კანონის განმეორებით რეგისტრაცია ავალდებულებს, გაცილებით აღემატება უკვე რეგისტრირებულთა ოდენობას, საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო მოუწოდებს ყველას დროულად მიმართონ იუსტიციის სახლებს,
ავიცი მე. საზოგადოებრივ ცენტრებსა და საჯარო რეესტრის ტერიტორიულ სამსახურებს და გაიარონ რეგისტრაცია. არ ვიცი, მეტი რა ტიპის შეხსენება უნდა გავაკეთოთ. ეტყობა რიგში დგომა და ბოლო დღეს ყველა საქმის მიტანა არის ჭეშმარიტი ქართველობა და ამ ქვეყნის მოქალაქეობა. ეხლა სხვანაირად მე ვერ ვხსნი იმ სადომაზოხიზმს, რომელსაც პერიოდულად ადგილი აქვს, იყო ეს მართვის მოწმობების შეცვლა თუ შესაბამისი რეგისტრაციის გავლა და ის საშინელი რიგები, რაც ბოლო პერიოდში მოხდა. არის გაფრთხილება, არის შეხსენება, კეთილინებად მიბრძანდით და დარეგისტრირდით. ანა პეტრიაშვილი უნდა შემომიერთეს ყველაფერი დანარჩენისთვის, როგორც ყოველთვის. ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი. როგორც ყოველთვის წინვალედ გამოიყურები, ფერადი და მშვენიერი. ბედნიერი დღეს გისურვებ და მესამე ჩვენს მაყურებელს. ბედნიერი დღე და ბარაქიანი დღე ყველა ჩვენს მაყურებელს. საინტერესო ამბები გვაქვს? საინტერესო ამბები გვაქვს და არა მხოლოდ ბიზნესი ახლებების პირველ ნაწილში, მთელი ეთერის განმავლობაში ძალიან ბევრ საინტერესო სტუმარს უმასპინძლებ და რა თქმა უნდა, BMG-ს დახმარებით შეგროვებულ ინფორმაციებს სულ რამდენიმე წამში ვიწყებთ და გაცნობთ. ბედნიერი დღე. ბიზნეს საწვავზე აქციზის განაკვეთის შემცირების ინიციატივა უკან მიაქვს. ნავთობიმპორტიორი კომპანიები მთავრობას საწვავის გაიაფების გზას თავაზობენ. მათ ერთ-ერთ ინიციატივას აქციზის განაკვეთის ლარის გაცვლით კურსზე მიბმა წარმოადგენდა, რაც იმას ნიშნავს, რომ კურსის ცვლილება ავტომატურად გამოიწვევდა აქციზის კორექტირებას. ამ მიზნით ბიზნესი პრემიერთან შეხვედრასაც გეგმავდა, თუმცა 2019 წლის ბიუჯეტის პროექტში პარლამენტში წარდგენამ და წინა საარჩევნო პერიოდმა ეს პროცესები შეაჩერა. ნავთობიმპორტიორთა კავშირის ხელმძღვანელი კი ამასობაში ამბობს, რომ მთავრობას ბიუჯეტი უკვე დაგეგმილი აქვს, შესაბამისად, ნაკლებად სავარაუდოა მათი ინიციატივის გაჟღერების შემდეგ მთავრობამ ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტი დააკორექტიროს. ამ ეტაპზე ინიციატივის დაყენებას აღარ გეგმავთ და ამაზე სავარაუდოდ საუბარი აღარ გაგრძელდება, ამბობს ვანო მთვრალაშვილი. ისევ ნავთობიმპორტიორთა კავშირის ინფორმაციით სექტემბრის თვეში ქვეყანაში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტმა 81200 ტონა შეადგინა, რაც 26300-ით ნაკლებია აგვისტოსთან შედარებით და ასევე 28300 ტონით ჩამორჩება გასული წლის სექტემბრისთვის მაჩვენებელს. ისევ ნავთობიმპორტიორთა კავშირის ხელმძღვანელი BMG-სთან განმარტავს, რომ საწვავის იმპორტის კლებას ორი ფაქტორი განაპირობებს. ერთი ეს არის ზაფხულის აქტიური სეზონი და ტრადიციულად საწვავის მოხმარების ზრდა და მეორე მაღალი ფასიდან გამომდინარე საწვავის მოხმარების შემცირება, რადგან საქართველოში ნავთობპროდუქტების ფასი ბოლო წლების მაქსიმუმზეა. თუმცა, რამდენად რეალური იქნება გავლენა მომდევნო თვეებში საწვავის იმპორტის მოცულობიდან გამომდინარე, კიდევ უფრო დეტალურად გამოჩნდება. რაც შეეხება მსოფლიო ბაზარს, ნავთობის ფასი ბარელზე შესაძლოა $100-მდეც გაიზარდოს. Bloomberg-ი წერს, რომ ამის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ირანის წინააღმდეგ გამოქმედებული ახალი სანქციები იქნება. გამოცემა აღნიშნავს, რომ კონკრეტული ქვეყნები, რომლებიც იმპორტზე არიან დამოკიდებულები, დაზარალდებიან და პოტენციურად ინფლაციის მაჩვენებელი გაიზრდება. თუმცა გლობალურ ეკონომიკას გაცილებით ნაკლები ზიანი მიადგება, გამომდინარე იქიდან, რომ ის 2011 წელთან შედარებით გაცილებით ნაკლებად არის დამოკიდებული ნავთობზე. ისიც უნდა აღნიშნოს, რომ IMF-მა შეამცირა გლობალური ეკონომიკის ზრდის პროგნოზი და 3.9%-დან 3.7%-მდე ჩამოიყვანა, რის მიზეზადაც სწორედ სავაჭრო ომი დაასახელა ჩინეთსა და ამერიკას შორის. ბრენტის ტიპის ნავთობის ფასი წელს უკვე 22%-ით არის გაზრდილი და ამ დროისათვის $84-საც აღწევს. დაუმუშავებელი ნავთობის ფასი ბარელზე კი $74-მდეა. ამავე ბენზინის გამომყენებელი იქნება მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს ავტოპარკი, უწყება 8.600.000 ლარის ღირებულების ავტომანქანების შეძენას გეგმავს. შესყიდვა ორ ლოტად გამოცხადდა, ერთის ღირებულება 4.200.000 ლარია, მეორე შესყიდვის ჯამური ღირებულება კი 4.400.000 ლარი. პირველი ტენდერის შემთხვევაში უწყება 88 სედანის ტიპის ავტომობილს იყიდის, ავტომანქანები ტექნიკური სპეციფიკით 1.4-დან 1.6-მდე ძრავის მოცულობის უნდა იყოს, საწვავის მოხმარების კუთხით კი 100 კილომეტრზე 6 litrს არ აჭარბებდეს. რაც შეეხება მეორე ტენდერს, ამ შემთხვევაში 60 მაღალი გამოვლობის პიკაპის შეძენაა გათვალისწინებული. ეს ავტომანქანები, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს, ისე დაცვის სახელმწიფო სამსახურის საჭიროებებს უნდა მოხმარდეს. უწყება მანქანების მიწოდებას ეტაპობრივად ხელშეკრულების გაფორმებიდან 20 დეკემბრის ჩათვლით ითხოვს.
2030 წელს საქართველოში ბუნებრივი გაზის წლიურმა მოხმარებამ შესაძლოა 3,5 მილიარდ კუბურ მეტრს გადააჭარბოს. ასეთი პროგნოზი საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის სტრატეგიული დაგეგმვისა და პროექტების დეპარტამენტის ხელმძღვანელს თემურ გოჩიტაშვილს აქვს. ის BMG-თან განმარტავს, რომ გაზრდილი მოთხოვნა შესაძლოა აზერბაიჯანულმა გაზმა დააკმაყოფილოს, რადგან 2022 წლიდან 2026 წლამდე ახალი წყაროების ათვისებას იწყებს. რაც შეეხება ბუნებრივი გაზის მიღების ალტერნატიულ წყაროებს, როგორც თურქმენული და ირანული გაზია, თემურ გოჩიტაშვილი ამასთან დაკავშირებით ამბობს, რომ შორეულ პერსპექტივას წარმოადგენს ესენი, მეორესთან დაკავშირებით კი პესიმისტურად უყურებს ამ შესაძლებლობას. კონკრეტულად ტრანსკასპიური მილსადენის პროექტის განხორციელების პერსპექტივებთან დაკავშირებით ის ამბობს, რომ ეს უფრო რეალურია, რაც მიმდინარე წლის 12 აგვისტოს კასპიის ზღვის სტატუსის შესახებ კონვენციის ხელმოწერით ყარდება. საქართველოს რკინიგზაზე კი მაგისტრალური მიმოსვლის სამგზავრო მატარებლებზე დადგენილი ფიქსირებული ფასები უცვლელი რჩება სეზონის ცვლის მიუხედავად, მათ შორის თბილისი-ბათუმის მიმართულებაზე. ეს ინფორმაცია საქართველოს რკინიგზის ოფიციალურ ვებგვერდზეა გამოქვეყნებული და იქ აღნიშნულია, რომ უახლოეს მომავალში დაგეგმილია ფოთის, ზუგდიდის და ოზურგეთის მიმართულებაზე მოძრავი ელექტრომატარებლების განახლება და დამატებითი სერვისებით უზრუნველყოფა. სამატარებლო პარკის ტექნიკური უზრუნველყოფისა და მგზავრების პირობების გასაუმჯობესებლად კი რკინიგზის მენეჯმენტის გადაწყვეტილებით მაგისტრალურ მატარებლებზე სეზონური ფასდაკლება აღარ იმოქმედებს და ტარიფი უცვლელი დარჩება. უცვლელად შენარჩუნებული იქნება ასევე თბილისი-ოზურგეთის და თბილისი-ქუთაისის მიმართულებით მოძრავი დილის მატარებლები, ასევე პლაცკარტის ტიპის ვაგონით მგზავრობის საფასური. ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციასა და საქართველოს მთავრობას შორის გაფორმებული ხელშეკრულების ფარგლებში აჭარაში 3 საჯარო სკოლას სრულ რეაბილიტაციას ჩაუტარებს. რეაბილიტაციის შემდეგ კი ტექნიკითა და ლაბორატორიებით აღიჭურება ბათუმში მე-18 ქობულეთის და ლეღვას საჯარო სკოლები. ბათუმელების ინფორმაციით რეაბილიტაციაზე $1,500,000 დაიხარჯება. ოფიციალური ინფორმაციის მიხედვით ფონდის დაფინანსებით 2018 წელს დასავლეთ საქართველოში სრული რეაბილიტაცია 30 საჯარო სკოლას ჩაუტარდა, რის შედეგადაც სასწავლო გარემო მათივე ცნობით 15200 მოსწავლის გააუმჯობესდა. გამოცემა სპექტრის ინფორმაციით კი ყვარელში ილია ჭავჭავაძის საგვარეულო კოშკის მცირე სარეაბილიტაციო სამუშაოების მესამე ეტაპი დასრულდა. სამუშაოები კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ნებართვით და დაფინანსებით მიმდინარეობდა. დენდროლოგიური პარკები 2019 და 2020 წლებში გაიხსნება. ამის შესახებ განცხადებას ფონდი ქართუს გამგეობის თავმჯდომარე ავრცელებს. ნიკოლოზ ჩხეტიანის განცხადების მიხედვით სოფელ წვერამაღლასთან არსებული დენდროლოგიური პარკი 2019 წლის გაზაფხულზე გაიხსნება და შეკვეთილის დენდროლოგიური პარკის გახსნა 2020 წლის ზაფხულშია დაგეგმილი. ბოლო პერიოდში მედით გავრცელდა არასწორი ინფორმაცია ბიძინა ივანიშვილის მიერ ინიცირებული 2 დენდროლოგიური პარკის მოწყობის შესახებ. პარკების გახსნის თანავე კი ორივე სივრცე ღია იქნება საზოგადოებრივი სარგებლობისათვის, განმარტავს ჩხეტიანი. უახლოეს მომავალში მიწის მართვის დეპარტამენტი უნდა შეიქმნას, ამას სასოფლო-სამეურნეო მიწის დანიშნულების შესახებ კანონპროექტი ითვალისწინებს. პარლამენტის აგრარული კომიტეტის ინფორმაციით კი ეს ინიციატივა ოქტომბერში განიხილება. გარდა ამისა, კანონპროექტი ითვალისწინებს მიწის როგორც უცხოელებზე გასხვისების, ისე იპოთეკით დატვირთვის წესებს. მისი ავტორი აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ოთარ დანელია. ჩვენ ინსტაგრამის მიმდევრებისათვის უკვე ცნობილია პრინციპში, რომ Forbes-ის ახალი ნომერი გვაქვს დღეს სტუდიაში, თუმცა რა თქმა უნდა, სატელევიზიო მაყურებლებსაც ვერ გამოვტოვებდით. სიახლეები, ლიდერბორდები, ექსკლუზიური ინტერვიუ წარმატებულ ადამიანებთან და საინტერესო სტატიები საქართველოში თუ მის ფარგლებს გარეთ მიმდინარე მოვლენებზე. ამ ყველაფერს Forbes Georgia აერთიანებს, რომლის ოქტომბრის ნომერსაც მარიამ ადამია და ანუკა ჭოხაძე გაგვაცნობენ ტრადიციულად. უკვე
ტრადიციად იქცა, რომ გამოცემა Forbes-ი თვეს ახალი ნომრითა და სიახლეებით იწყებს. მინდა სიხარულით აღვნიშნო, რომ ოქტომბერი საკმაოდ დატვირთული თვე აღმოჩნდა და ორი ნომრის პრეზენტაცია შედგა. ესენი არის ქართულენოვანი და ინგლისურენოვანი. მათ შესახებ დეტალურად ჩვენი სატელევიზიო ეთერების მეშვეობით მოგიყვებით. ამჯერად კი მხოლოდ ქართულენოვანზე შევაჩერებთ თქვენს ყურადღებას და ანკო ჯოხაძესთან ერთად გაგაცნობთ რის ინახვა და წაკითხვა შეგიძლიათ Forbes Georgia's ოქტომბრის ნომერში. მარია, მიმოხილვას ლიდერბორდებით დავიწყებ. ერთ-ერთი ლიდერბორდი ამერიკის კოლეჯების რეიტინგს დაეთმო და დარწმუნებული არის რეიტინგი ჩემთან და შენთან ერთად Forbes-ის კითხოს ნამდვილად დაინტერესებს. ამერიკიდან საქართველოში გადმოვინაცვლოთ და ქართულ საგანმანათლებლო სისტემასაც შევხოთ, რომელშიც უფრო და უფრო მეტი ფული იხარჯება, თუმცა სამწუხაროდ ხარისხი არ უმჯობესდება და კვლევებიდანაც დასტურდება, რომ განათლების ხარისხის გაუმჯობესება სახელმწიფო პოლიტიკის მიზანი არ არის. ოქტომბრის Forbes-ში ალექსი პეტრიაშვილის საავტორო სვეტსაც ხვდებით, სახელწოდებით ჩავიოქროთ ჩემთან. ტრადიციულად დარწმუნებული ვარ, საავტორო სვეტში ხაზგასმული იქნება ის მნიშვნელოვანი დეტალები, რომლებიც Forbes-ის კითხოს ნამდვილად არ გამორჩება. ასევე Forbes-ის ფურცლები დაეთმო Q-net-ის ხედოს და მის აღმასრულებელ დირექტორს ტრევორ კუნას. რა იზიდავს ადამიანებს ქსელურ მარკეტინგში და რა გამოწვევების წინაშე დგას დღეს ინდუსტრია, როგორ იქცა ერთ პროდუქტიანი კომპანიიდან ასე მეტი პროდუქტის მწარმოებელ კომპანიად Q-net-ი. ამ და სხვა სიახლეებზე აუცილებლად უნდა იკითხოთ Forbes-ი და გაეცნოთ, როგორ მიაღწია წარმატებას და როგორ იყო გზა წარმატებისაკენ. აუცილებლად უნდა აღვნიშნო ენერგოსექტორის ფორმაცია და სტატია, რომელიც ელენე ჩომახიძებს ზოგადად ენერგოსექტორის ბაზარს დაუთმო. ამ მიმართულებით მოვისმინეთ ჩვენ სხვადასხვა ამ დარგის სპეციალისტების აზრი. ერთ სტატიად შეიკრა და დარწმუნებული ვარ, საკმაოდ საინტერესო იქნება. რაც შეეხება cover stories, აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს დაეთმო ინვესტორს 1409 დასაქმებული და 20 წლიანი გამოცდილება. ასეთი არის მონაგარი იმ კომპანიისა, რომელიც ესტონეთის უმდიდრესმა ადამიანმა ოლეგ ოსინოვსკიმ დააფუძნა და დღემდე მართავს. რიგით მეორე cover story კი ოლიგარქს დაეთმო. უკრაინის ყოფილი მერი ლეონიდ ჩერნოვეცკი Forbes-თან მის უახლოეს წარსულსა და მომავალზე საუბრობს. და კიდევ ერთი ოლიგარქი, რომელზეც ყურადღება უნდა შევაჩეროთ, ეს არის ჯეფ ბეზოსი, ამაზონის დამფუძნებელი. მის შესახებ გვიყვება Forbes-ი და ასევე მიმოიხილავს წარსულსა და მომავალს, გეგმებს, სიახლეებსა და გამოწვევებს. წარმატებული ადამიანის ისტორიები Forbes-ისთვის უცხო ნამდვილად არ არის და ყოველ ახალ გამოცემაში ხვდებით სხვადასხვა პროფესიონალებს, ახალ პერსონალიებს და ვისმენთ მათ ისტორიებს. რა თქმა უნდა, არც ოქტომბრის Forbes-ი ყოფილა ამ მიმართულებით გამონაკლისი, გამოცემამ კომპანია Ferreros წარსულსაც მიმოიხილავს და გვაცნობს გზას, თუ როგორი იყო გზა წარმატებისკენ. თუ როგორ გადაიქცა პატარა საკონფიტრო ბეჰემოტად, რომელიც ნაწარმს 160-ზე მეტ ქვეყანაში ყიდის და 40,000 ადამიანი ყავს დასაქმებული. თუმცა როგორც ბიზნესის მემკვიდრე და მისი მმართველი ჯოვანი ფერერო აცხადებს, ეს ყველაფერი ჯერ კიდევ დასაწყისი არის და იგივე ფრაზა შეიძლება ითქვას გამოცემა Forbes-იც, ეს ყველაფერი დასაწყისია და ეს მხოლოდ მცირე მიმოხილვა იმ ძალიან საინტერესო და ვრცელი ნომრისა, რომელიც ოქტომბერში შეგიძლიათ იკითხოთ. ჩვენი დღევანდელი მასპინძელი კი The Groove Hotel Design-ი იყო, ჩვენ კი ერთი თვითგემში ვთქვით. გუშინ დოლარი გამყარდა 2 ლარი და 62 თეთრზეა, ევროს ფასი 3 ლარია, ლირა 42 თეთრი ღირს, 3 ლარი და 42 თეთრი ასევე დაგჭირდება, თორემ 3 ლარი უნდა დავამატოთ ფუნტ სტერლინგის მადევრებს. გუშინ თეთრიანებზე ბაზრიდან ამოღება ვახსენე და მათთვის ვისაც კითხვა გაუჩნდა და გამოგჩათ აგერ ინფორმაცია. სწრაფად რეაგირებს ეროვნული ბანკი ბაზარზე 1 და 2 თეთრიანებზე 1 იანვრიდან ის აღარც იქნება, ანუ სავაჭრო ობიექტები ამ ხურდას აღარ დააბრუნებენ ეროვნული ბანკის დადგენილებით 1 და 2 თეთრიანებზე დამთავრებული გადასახდელი თანხა დამრგვალდება ნაკლებობით 0-მდე, ანუ 3 და 4 თეთრზე დამთავრებული გადასახდელი თანხა დამრგვალდება მეტობით 5-მდე. 6 და 7 თეთრზე დამთავრებული გადახდელი თანხა დამრგვალდება ნაკლებობით 5-მდე და 8 და 9 თეთრზე დამთავრებული გადასახდელი თანხა დამრგვალდება შესაბამისად მეტობით 10-მდე. აი ესეთი მორიგი სრულიად გასაგები ამბავი წარმოგვიდგინა ეროვნულმა ბანკმა. რომელზეც ძალიან ბევრს ვისაუბრეთ, ცხადია არა 1 და 2 თეთრიანებზე, არამედ უკანასკნელ რეგულაციებზე, რაც ეროვნული ბანკისგან და ქართული ოცნების ეკონომიკური
გუნდის თუ მათი შთამგონებლების მხრიდან მომდინარეობს. მანამდე კი გაცილებით იოლად განჭვეტადი ამბავი. ამინდის პროგნოზი საქმიანი დილის ეთერში, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებზე და ჩვენი პარტნიორების დახმარებით ანა ოპიაშვილი გაგაცნობდა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდის საქართველოში კვლავ ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით. ზოგან შესაძლოა იყოს მცირე ხანმოკლე წვიმაც იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების გარეთ რიგ შემთხვევებში. სოხუმში 26 გრადუსი იქნება და უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე. ბათუმში მცირე წვიმაა შესაძლებელი, თუმცა ხანმოკლე დროით და 24 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ქობულეთში 26 გრადუსი დაფიქსირდება, ფოთში 27 და ქუთაისში 28 გრადუსი იქნება. ზუგდიდში უნალექო დღე იქნება და 27 გრადუსი, 28 გრადუსი იქნება ოზურგეთში და აქაც უნალექო დღეს ელოდებიან, ონში 27 გრადუსი დაფიქსირდება და გორში 23. ცხინვალში 23 გრადუსი იქნება, ასევე მარნეულში კი 24 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ისევე როგორც რუსთავში და ორივე შემთხვევაში უნალექოთ ჩაევლის დღე. ახალციხეში მცირე ხანმოკლე წვიმაა შესაძლებელი, 24 გრადუსი იქნება. მაქსიმალური ტემპერატურა ბორჯომში სხვათა შორის მცირე წვიმას ვარაუდობენ, თუმცა აქ 23 გრადუსს მიაღწევს მხოლოდ ტემპერატურული მაჩვენებელი. ბაკურიანში ასევე მცირე წვიმა იქნება და 22 გრადუსი, ახალქალაქში უნალექოთ ჩაევლის დღე და 19 გრადუსამდე თბება ჰაერი. სტეფანწმიდეში კი მხოლოდ 16 გრადუსია მოსალოდნელი. ამასობაში თელავში უნალექო ამით იქნება და 21 გრადუსი, თბილის რაც შეეხება, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. დედაქალაქში უნდა ველოდოთ მცირე ხანმოკლე წვიმასაც, ამასობაში იქნება ქარიც აღმოსავლეთის მიმართულებით და მაინც თბილი დღე გველოდება, მიუხედავად იმისა, რომ ოქტომბრის შუა რიცხვებია უკვე 22 გრადუსამდე თბება ჰაერი. მადლობა ანას. მომიზადოთ რეკლამისთვის, თუმცა რეკლამამდე კიდევ ერთხელ უნდა ვნახოთ რა თემებს განვიხილავთ დღეს, რაზე გვექნება საუბარი. საკმაოდ საინტერესო რამდენიმე სპიკერი გველის დღეს და ეს ყველაფერი სულ რამდენიმე წუთში. დადგმით საქმიანი დილის ანონსით და შემდგომ უკვე რეკლამა. 10 ოქტომბერს დილას საქმიანად იწყებენ ლაშა ლომიძე, გიორგი შენგელია, ალექსი პეტრიაშვილი და ზაზა აბაშიძე, ალექსანდრე ძნელაძე, გვერდება ნინო ზამბახიძე. დილა საქმიანია Pirveli. პერიოდში საქართველოს საავტომობილო ბაზარი საგრძნობლად და აქტიურად იზრდება. ეს დინამიკა განსაკუთრებით საავტომობილო ბაზრის პრემიუმ სეგმენტში შეინიშნება, სადაც მოწოდებასთან ერთად მომხმარებელთა მოთხოვნებიც მატულობს და შესაბამისად ბაზარზეც კიდევ უფრო მრავალფეროვანი არჩევანია. ამ ყველაფერს რა თქმა უნდა და იმის გათვალისწინებით, რომ ლექსუსი უკვე ძალიან დიდი ხანია მეგობრებო, ქართველი წყოლების არა მარტო წყოლების ყველასი რა რჩეულ ბრენდად ითვლება, კომპანიამ გადაწყვიტა საქართველოში ოფიციალური წარმომადგენელი და წარმომადგენლობა ცხოველდა. შესაბამისად არსებულ და პოტენციურ კლიენტებს მალე და როდის და კი არა და ძალიან მალე საშუალება გექნებათ ლექსუსის ოფიციალური პროდუქცია უკვე უშუალოდ დილერისგან თბილისშივე შეიძინა. ჩემთვის ძალიან სასიხარულო იყო კიდევ დამატებით ყოველფრისგან იმ ამბის შეტყობა, რომ ჩემთვის მნიშვნელოვანი და ძალიან პატივსაცემი ადამიანი ლაშა ლომიძე არის ლექსუს თბილისის გენერალური დირექტორი. დილამშვიდობის. მოგესალმებით. დილამშვიდობის, მოგესალმებით. მადლობა ამდენი წლების შემდეგ, რომ სტუდიაში ვართ ერთად კვლავ. ასევე. თუმცა სტუდიაში არ ყოფილვართ ერთად. ლაშა, მოდი მოვყვეთ პირველ რიგში ისტორია. რატომ მიიღო მსოფლიოში ნომერ პირველმა კონცერნმა გადაწყვეტილება ერთგვარი ბრენდ სეპარაციის, მოდი ესე ვიტყვი,
და რატო ცდილობს რომ Toyota არ გააიგივოს ეს თავის სხვა ბრენდებთან. რა ტაქტიკასთან ან თუ გნებავ სტრატეგიასთან გვაქვს საქმე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. როგორც საუბრობდით ჩვენ 80-იანი წლების ბოლოს Toyota-მ გადაწყვიტა პრემიუმ სეგმენტში შესვლა. მოგესალმებით, Toyota არის ყველაზე დიდი საავტომობილო კონცერნი. ის გაყიდვების მოცულობა წლის განმავლობაში 10 მილიონ ავტომობილს აჭარბებს და როგორც ყველაზე დიდმა ავტოკონცერნმა გადაწყვიტა რომ რატომაც არ შევიდეთ პრემიუმ სეგმენტში და გავაკეთოთ ისე რომ შევქმნათ საუკეთესო ავტომობილი. საქართველოში Toyota ძალიან პოპულარულია, თუმცა ლექსუსთან დაკავშირებით ყოველ განსხვავებული სენტიმენტი აქვს, იმიტომ რომ პრემიუმ სეგმენტი ძალიან კომფორტულია. საქართველოში ამ ნაწილში სიახლე რა გვაქვს, როგორც ვიცი, დღეს 10-ში იხსნება ახალი ოფისი და წარმომადგენლობა, რას ვთავაზობთ მომხმარებლებს და ვისია გათვლილი? დიახ, დღეს ჩვენთვის ძალიან სასიხარულო დღეა. ლექსუსი ოფიციალურად იხსნება საქართველოში. საკმაოდ ხანგრძლივი მშენებლობის პროცესი დასრულდა და დღეს სამთავრობო დაგჭირდათ ამისთვის. პროექტს დაჭირდა 1 წელიწადი შესრულებისთვის. საკმაოდ საინტერესო წინა ისტორია აქვს ჩვენ პროექტს. ლექსუსმა გადაწყვიტა მისი ისე თქვა დილერის დანიშვნაზე გამოაცხადებინა ღია ტენდერი. რაც საკმაოდ ამამი გადაწყვეტილება იყო და ძალიან მიხარია რომ ჩვენმა კომპანიამ გაიმარჯვა ტენდერში. ესე იგი მშენებლობა დასრულებულია და ასევე ქვეყნისთვის ძალიან სასიხარულოა ის რომ ლექსუს თბილისი აშენდა ლექსუსის უახლესი სტანდარტების შესაბამისად. ეს არის რიტეილ კონცეპტთან გაყიდვების კონცეფციის 2020 წლის მოდელი და აღმოსავლეთ ევროპაში ერთ-ერთი პირველი ვართ ვინც ლექსუსის სადილერო ააშენა ააგო ამ სტანდარტების მიხედვით. არა მხოლოდ საქართველოს ბაზრის მომსახურებას გეგმავთ აქედან გამომდინარე, არამედ რეგიონის და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებისაც? არა, ჩვენ მომსახურებთ მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს ბაზარს. მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს ბაზარს. წეგან ახსენე ჩვენი კომპანია შეირჩაო, რაში გამოიხატებოდა უნიკალურობა ლექსუსის დამოკიდებულებისა, ანუ მათ გამოაცხადეს ღია ტენდერი და ყველას ჰქონდა საშუალება მიიღო მონაწილეობა რაში რომ გამختარიყვნენ მათი დილერები, ანუ პირობითად რაღაცა გამოცდილება თუ მაქვს მე შემეძლო ამ კონკურსში ტენდერი იყო? ტენდერი იყო, ეს იყო ღია კონკურსი. სხვათა შორის ასე ვთქვათ, არ შეზღუდეს კომპანიები მხოლოდ და მხოლოდ საავტომობილო გამოცდილებით. ანუ პროფილური დათქმა არ იყო. და ძალიან კარგი გადაწყვეტილება იყო, საინტერესო ტენდერი გამოვიდა ძალიან. რა იყო უპირატესობა, რითიც თქვენ ფიქრობთ, რომ ამ ტენდერში გამარჯვება მოახერხეთ? იცით რა, ძალიან ბევრი ფაქტორი, რა თქმა უნდა შეფასდა ბიზნეს გეგმები, რამდენად ახლოს იყო ჩვენი ბიზნეს გეგმა ლექსუსის ხედვებთან. იმიტომ რომ ლექსუსი გამოირჩევა, გარდა იმისა, რომ ყავს წყინვალე ავტომობილები, გამოირჩევა ძალიან დიდი იაპონური მიდგომით დეტალების მიმართ. ამ შემიძლია გესაუბროთ იმ პრინციპებზე, რაზეც თლიანად აგებულია. ეს სტრატეგია მაინტერესებს, რა იყო ასეთი რითიც ისინი მოხიბლეთ და თქვენ რას გეგმავთ მომავალში, რა თქმა უნდა, აქედან მე მგონი გავიგებთ ბევრ საინტერესო. ბატონო, ამაზე რომ მოგიყვეთ, აუცილებლად უნდა თეორიის სიტყვით თქვა თვითონ ჩვენი ასე ვთქვათ ფილოსოფია და ხელოვნება რა არის კლიენტის მიმართ მიდგომის ლექსუსის. ეს არის ესეთი ტერმინი ომოტენაში, რაც იაპონურად ნიშნავს სტუმართმოყვარეობას. როგორ არის? ომოტენაში. საინტერესო სახელია. მარტო მე არ გასწავლეს ეს იაპონური ტერმინი. ტოჩინოშინის გადამკიდე უკვე შენთან ერთად ლაჟალომიძე შემოერთდა ჩემს დიდარ ინგლისურ იაპონურ ლექსიკას. და რასითვალის სამი ძირითადი პრინციპისგან შედგება. ეს არის მომხმარებლის მოთხოვნილებების წინასწარ განჭვრეტა. ანუ მომხმარებელს არ უნდა ჭირდებოდეს ჩვენთვის თქმა თუ რა ჭირდება, ჩვენ წინასწარ უნდა ხვდებოდეთ მას რა ჭირდება. მეორე ეს არის იაპონური სიზუსტით ყურადღების მიქცევა დეტალებისადმი. ამას იხილავთ ჩვენი შენობის მაგალითზე და შემდეგ უკვე მომსახურების მაგალითზე. და მესამე ეს არის გულწრფელი მადლიერების გამოხატვა კლიენტების მიმართ. სწორედ ჩვენი კომპანია მე ესე ვთვლი რომ ყველაზე ახლოს იყო ამ ფილოსოფიასთან და ზუსტად ამიტომ შეირჩა ჩვენი კომპანია როგორც ლექსუსის დილერი. თქვენ აღმაშენებლის ხეივანზე გაქვთ ოფისი, დღეს ოფიციალური გახსნა იქნება.
პირველი არჩევანი ავტომობილების ბევრი დაინტერესდება რა მოდელებზე არის და რამდენად იქნება ეს ოფისი და ეს წარმომადგენლობა უახლეს მოდელებთან კავშირში. ანუ მხოლოდ ისინი იქნება, ვთქვათ, კლიენტებისათვის, ვინც დაინტერესებულია ამ ფირმის ავტომობილის შეძენით, რომელიც ადგილზეა წარმოდგენილი, თუ იქნება გამოწერის შესაძლებლობა და რა სისტემას თავაზობთ მომხმარებლებს? დღეს ჩვენ წარმოდგენილი გვყავს სრული სამოდელო რიგი ლექსუსის და ამით ძალიან ვამაყობთ. რაც შეეხება იმას, თუ რამდენად თანამედროვე მოდელები გვყავს წარმოდგენილი, წარმოადგენთ აბსოლუტურად ყველა მოდელს და მიხარია, რომ ჩვენი გახსნა დროში დაემთხვა ახალი ბიზნეს პრემიუმ სედანის ES-ის მე-7 თაობის პრეზენტაციას, რომელიც შედგა პარიზის ავტოშოუზე, რომელიც სათვალითო პარალელურად ხდება წარდგენა როგორც მსოფლიო აუდიტორიისთვის, ისე ანუ რაღაცა ერთწლიანი პერიოდები და ორწლიანი პერიოდები ამ ლოდინისთვის არ დაჭირდებათ მათ შორის ქართულ მომხმარებლებს. ეს არის კარგი მაგალითი იმის, რომ თუ არ ვწდები, სულ რამდენიმე დღის წინ იყო ES-ის ახალი თაობის პრეზენტაცია პარიზის ავტოშოუზე, მსოფლიო პრემიერა და ეს ავტომობილი უკვე ჩვენს შოურუმში არის თან თბილისშია. დღეს იხილავთ ჩვენთან პრეზენტაციას. სამაგარი ამბავია. ტესტ-დრაივის საშუალება არის? ტესტ-დრაივის საშუალებაც არის. ყავს უკვე ჩამოყვანილი მოდელები სპეციალურად განკუთვნილი ტესტ-დრაივისთვის, ამისთვის ტერიტორიაზე სპეციალური ადგილია შერჩეული. ძალიან აქტიურად, მიუხედავად იმისა, რომ ლექსუსის ხარისხი ყველა მიცის და ამაში დარწმუნება ბევრს არ ჭირდება, მაინც გსურს აქტიურად გამოვიყენოთ ტესტ-დრაივის პრაქტიკა ჩვენს ყოველდღიურ საქმიანობაში. ლაშა, მიუხედავად სრულიად განსხვავებული სეგმენტისა, რაც თავისთავად ბრენდსთან ახლავს ლექსუს გულისხმობ, არის თუ არა გათვლა რაიმე ტიპის კორპორატიულ მომსახურებაზე, რომლითაც შეიძლება სამთავენ ვინატროთ ჩვენ და ჩვენ მომაყურებელმაც, რომ თათ ისე ვერ მოვისაკლისებთ მოკლედ საქართველოში ამას იმ დონეზე როგორც არის, მაგრამ აქვს თუ არა ეს ლექსუს საქართველოს, ლექსუს თბილისის გეგმებში. რა თქმა უნდა, სიგოთ მომსახურებთ აბსოლუტურად ყველანაირ მომხმარებელს, თუმცა მაინც ლექსუსის ბრენდი უფრო გათვლილია საცალო სეგმენტზე და უფრო პირადი სიამოვნების თემებისაგანი უფრო არის. რაც შეეხება ამ ახალი თაობის ES, ეს არის ყველაზე პოპულარული მოდელი ზუსტად ამ კორპორატიული გაყიდვების კუთხით. შეიძლება ესეც საინტერესო იყოს წამყვანი ქართული კომპანიებისთვის. ჩამონათვალი ხოთა შორის BMG გუშინ დაწერა მთელი ის ჩამონათვალი, რომელიც შეგიძლიათ უკვე დღეიდან ნახოთ ამ შოურუმში და შეიძინოთ, რა თქმა უნდა, და თუ ვინმეს დეტალურად გაინტერესებთ, ჩვენს ვებგვერდს უნდა მიაკითხოთ და ყველა იმ ავტომობილს, რომელიც შოურუმში იქნება წარმოდგენილი, აუცილებლად ნახოთ და უბრალოდ შეიძლება მე მაგათ ბევრი ვერ ვიცანი და როცა Google-ს მივაკითხე, მე ამანქანების ვიზუალი ვიყავი შოკში და დანარჩენს აღარ მე კიდე ჩვენი საუბრისთვის რომ ემზადებოდით ბრენდი რომელიც 1999 წელს შეიქმნა ჯერ კიდევ მსოფლიოს 70 ქვეყანაში არის წარმოდგენილი და უკვე 71-ში დღეიდან ოფიციალურად და ეს იქნება თბილისი გახსნა იქნება ალბათ აი ლექსუსური დიახ როგორც ლექსუსში შეეფერება მანდაც რაიმე გაიდლაინები იყო ლაშა თუ ეს მთლიანად ქართულ გემოვნებას მიენდო ამ გახსნასთან დაკავშირებით გაიდლაინები არ ყოფილა რა თქმა უნდა ეს კორპორატიული იდენტურობა არ უნდა დაირღვეს ლოგოს გამოყენების დროს თუმცა რაც შეეხება თვითონ ივენთის სცენარს აქ აბსოლუტური დამოუკიდებლობა ჰქონდა და სურპრიზს გიმზადებთ დღეს დიახ მოგეთ დიდი ამბავი იქნება დღეს აღმაშენებლის ხეივანში მე წარმატებას უსურვებ ლექსუს თბილის და წარმატებას უსურვებ მის გენერალურ დირექტორს ლაშა ლომიძეს და ეჭვმაქვს რომ ხშირად ვიხილავთ მას ჩვენთან სტუდიაში და ყოველთვის მოხარული ვიქნებით. დიდი სიამოვნებით ასევე. წარმატებას გისურვებთ. და ვიდრე ბატონ ლაშას გავაცირებდეთ და ჩვენ სარეკლამო პაუზაზე გავიდოდეთ, ერთი სიუჟეტი უნდა დაგიტოვოთ. საქართველოში ელექტრონული რეზიდენტობის პრაქტიკა დაინერგება, შედეგად კი სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეები ქვეყანაში კომპანიის რეგისტრაციას გამარტივებულად შეძლებენ. კიდევ რა შესაძლებლობებს მისცემს დაინტერესებულ პირებს ელექტრონული რეზიდენტობის პრაქტიკის დანერგვა? ელენე ჩომახიძემ გაარკვია და მოდით ვნახოთ მის სიუჟეტს. ჩვენ შემოგვაქვს ელექტრონული რეზიდენტობის პრაქტიკა, რომელიც საშუალებას მიცემს 34 ქვეყნის მოქალაქეს საქართველოში ჩამოუსვლად მოახდინონ საკუთარი კომპანიების ელექტრონული რეგისტრაცია და საბანკო ანგარიშების გახსნა.
პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძის განმარტებით ის ადამიანები, ვინც საკუთარ კომპანიებს საქართველოში ელექტრონული წესით დაარეგისტრირებენ, შეღავათიანი საგადასახადო რეჟიმებითაც ისარგებლებენ. რაც შეეხება ქვეყნებს, ბახტაძის თქმით, ეს იქნება ყველა ეკონომიკურად განვითარებული სახელმწიფო. 34 ქვეყნიდან გარკვეულ ნაწილთან საქართველოს ეკონომიკური კავშირი უკვე წლებია აქვს. რაც შეეხება ჩამონათვალში შემავალ ქვეყანათა უმეტესობას, შეიძლება ითქვას, რომ ელექტრონული რეზიდენტობის პრაქტიკა ეკონომიკური ურთიერთობების ათვლის წერტილად ჩამოყალიბდება. ეს არის უმნიშვნელოვანესი წინაპირობა იმისთვის, რომ საქართველო გახდეს ფინანსური ცენტრი. მოსაზრებას, რომ ელექტრონული რეზიდენტობის პრაქტიკის დანერგვა ქვეყანაში საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესებასა და ბიზნესის კეთების შესაძლებლობების ზრდას შეუწყობს ხელს, იზიარებს ბიზნეს სექტორიც. ქვეყნებში მცხოვრებ ადამიანებს შეუძლიათ უკვე შეეძლებათ საქართველოში ჩამოსვლათ, ეს არის კომპანიებზე საუბარი, გახსნან ანგარიშები, შექმნა კომპანიები საქართველოში და შესაბამისად ეს ნიშნავს კიდევ უფრო მეტ დამატებით ინვესტიციებს და ამ მხრივ საქართველოს რეგიონში კიდევ უფრო საინტერესო ქვეყანა გახდება. პრემიერ-მინისტრის ინიციატივა და მისი იმპლემენტაცია, როგორც მისივე სიტყვებიდან ირკვევა, გარკვეულწილად საქართველოში წარმოდგენილ საბანკო ინსტიტუტებსაც შეეხებათ. საინტერესოა, რას ფიქრობენ აღნიშნულ ცვლილებასთან დაკავშირებით ბანკები და რამდენად თვლიან, რომ საბანკო სფერო მზად არის პრემიერის ინიციატივისთვის. საქართველოს ბანკი მიესალმება ინიციატივას. ფიქრობდეს მნიშვნელოვნად გაამარტივებს ქართულ ბანკებში განვითარებული ქვეყნებიდან ფიზიკური პირების დისტანციურად ანგარიშის გახსნის პროცესს. თუმცა ჯერ კიდევ დასაზუსტებელია ამ ინიციატივის რეგულატორული და ტექნიკური მხარეები. როგორც ვიცი, ეროვნული ბანკი ამ ინიციატივის დანერგვაზე მუშაობს. საქართველოს ბანკისთვის დაგროვილი ქონების მართვის მიმართულება პრიორიტეტულია და ჩვენ მზად ვართ აქტიურად ჩავერთოთ ამ პროცესში. ზოგადად ფიქრობთ, საქართველოს აქვს ყველა წინაპირობა რეგიონში ფინანსური ცენტრი გახდეს. და მაინც იმის განჭრეტა თუ კონკრეტულად რა სარგებელს მოიტანს ქვეყნისთვის ბიზნესის წარმოების უფრო მოქნილი მექანიზმის დანერგვა რთულია. განსაკუთრებით იმ ეტაპზე, როცა თავად აღმასრულებელ ხელისუფლებასაც კი, ისევე როგორც საკანონმდებლო ორგანოს, არ აქვს კონკრეტულად ჩამოყალიბებული სქემა თუ როგორ უნდა ფორმირდეს ინიციატივა. თუმცა საბედნიეროდ არსებობს საერთაშორისო გამოცდილება და ქვეყანა, კერძოდ კი ესტონეთი, რომელიც იყო პიონერი ზემოთხსენებული მექანიზმის დანერგვაში. ციფრული რეზიდენტობა ქვეყანაში 2014 წელს გაიშვა და იგი უცხოელი მოქალაქეებისთვის საჯარო ელექტრონულ მომსახურებაზე დაცულ წვდომას უზრუნველყოფს. შეთავაზებული სერვისით მსოფლიოს სხვადასხვა წერტილიდან მილიონობით ადამიანი სარგებლობს. ერთ-ერთი ასეთი მეწარმეა კრისტოფ ჰუბნერი გერმანიიდან, რომელიც სადაზღვევო კომპანიას ფლობს. იგი გვიყვება, რომ ელექტრონული რეზიდენტობის შესახებ დაახლოებით 4 წლის წინ შეიტყო და ამ ეგრეთ წოდებული ხელსაწყოს უპირატესობებში პრაქტიკულად ყოველდღიურად უფრო და უფრო რწმუნდება. რეგისტრაცია ელექტრონული ფორმით გავიარე და ამის დამადასტურებელი დოკუმენტიც მაქვს. ეს გახლავთ ციფრული ბარათი, რომელიც ჩემი ეგრეთ წოდებული საშვია ესტონეთის ელექტრონულ პლატფორმაზე და მე ავტომატურად ვარ ამ ციფრული საზოგადოების წევრი. აგრეთვე ელექტრონული რეგისტრაციის შედეგად მე საშუალება მაქვს მოვაწერო ხელი კონტრაქტებს და ვისარგებლო ესტონეთის საჯარო სერვისებით ონლაინ მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან. რეზიდენტობის აპლიკაციის შევსება ძალიან მარტივი პროცესია. რამდენიმე შეკითხვას პასუხობ, შემდეგ ვებგვერდზე ტვირთავ ფოტოებსა და პირადობის დამადასტურებელ დოკუმენტებს და სპეციალურად შერჩეული კადრები ვებგვერდის ადმინისტრაციიდან ამოწმებენ შენს მონაცემებს, რის შემდეგაც გენიჭება რეზიდენტის სტატუსი. გეცოდინებათ, რომ აღნიშნული ფორმით რეზიდენტობის მიღებას როგორც სამართლებრივი, ისე საგადასახადო კუთხით აქვს უპირატესობები. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ყველაზე შთამბეჭდავი ჩემთვის მაინც ბიუროკრატიის ძალიან დაბალი დონე იყო. მოგეხსენებათ, გერმანიაში რამდენად დიდი ბიუროკრატიული ბარიერებია, აქ კი ყველაფერი მარტივად და მოქნილად ხდება. ელექტრონული რეზიდენტობა იდეალური საშუალებაა ბიზნესებისთვის, იყვნენ მსოფლიოს ბაზრის წევრი და ამავდროულად მიიღონ ფინანსური შეღავათები, რაც ისევ და ისევ მათი საქმიანობის ეფექტიანობას გაუმჯობესებს. მოხარული ვარ, რომ საქართველოს ნერგავს ამ პრაქტიკას. მოხდება თუ არა საქართველოში ელექტრონული რეზიდენტობის პრაქტიკის დანერგვა და როგორი ფორმით იქნება საბოლოოდ ცვლილება წარმოდგენილი. ამის თქმა აღმასრულებელ ორგანოში, კერძოდ კი ფინანსთა სამინისტროში დღეს უჭირთ. პარალელურად მამუკა ბახტაძის განცხადებით, ყველა უწყებას დავალება მიეცემა და პარლამენტ შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებები მალე გადაეგზავნება, რათა სავარაუდოდ მომავალი წლის 1 იანვრიდან საქართველოში ეს სერვისი უკვე არსებობდეს.
2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის მიხედვით საჯარო უწყებებში საშტატო თანამშრომლების რაოდენობა 1500-ით მცირდება. ყოველწლიურად საქართველოში დაახლოებით 900,000 ტონა მუნიციპალური ნარჩენი წარმოიქმნება. ქვეყანაში ლოჯისტიკური ცენტრების მშენებლობაზე გამოცხადებულ ინტერესთა გამოხატვაზე დოკუმენტაციის წარდგენის ვადა ამოიწურა. ბიზნესი ახლებებით დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. საქართველოს პარლამენტმა ქვეყნის მთავარ ფინანსური დოკუმენტის ბიუჯეტის განხილვები დაიწყო და ამ დოკუმენტთან დაკავშირებით შენიშვნები აქვს ტრადიციულად ოპოზიციისა და უმრავლესობის წარმომადგენლებს. ნაციონალური მოძრაობის დეპუტატის განცხადებით 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტი 1500-ზე მეტი ადამიანის მეტის სამსახურის გარეშე დატოვების საფრთხე არსებობს. ამის პარალელურად კი 60 მილიონით შრომის ანაზღაურება მაინც იზრდება. დეპუტატები ამბობენ იმასაც, რომ კითხვებს პარლამენტში სწორედ ამ საკითხებთან დაკავშირებით დასვამენ. ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე სოფოკილაძეს კი მიაჩნია, რომ ბიუჯეტში ადამიანის უფლებების დაცვისკენ მიმართული სხვადასხვა პროექტის დაფინანსების პოზიტიური ზრდა შეინიშნება, თუმცა მაინც აქვს შენიშვნები. მისი პოზიციით იურიდიული დახმარების სამსახურს დაფინანსება უნდა გაეზარდოს, რათა უფრო ეფექტურად იმუშაოს. ფინანსთა მინისტრის მოადგილის გიორგი კაკავრიძის განმარტებით კი ის ელოდება ბიუჯეტის პროექტის კორექტირებას, რომლის განხილვაც პარლამენტში ერთი კვირა გაგრძელდება. განსაკუთრებული პასუხისმგებლობით 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის თანახმად საჯარო უწყებებში საშტატო თანამშრომლების რაოდენობა 1500-ით მცირდება და სახელმწიფო ფონდი 60 მილიონი ლარით იზრდება. ფინანსთა მინისტრის მოადგილემ საკომიტეტო მოსმენაზე განმარტა, რომ სახელმწიფო ფონდის ზრდა ძალოვან უწყებებში დაბალი რანგის, ძირითადად პოლიციელების ანაზღაურების მატებასთან არის დაკავშირებული. მისივე თქმით, ეს არ არის დაკავშირებული მთლიანად საჯარო სექტორში ხელფასების მატებასთან. რაც შეეხება საშტატო თანამშრომლების შემცირებას, კაკავრიძე აღნიშნავს, რომ ეს არის არსებული ვაკანტური თანამდებობების შემცირება. მნიშვნელოვანი შემცირებები ამა თუ იმ უწყებაში. მიმდინარე წლის საპროგნოზო მონაცემებით ციტრუსის მოსალოდნელი მოსავალი 50-60,000 ტონა იქნება. BMG-თან აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროში განმარტავენ, რომ ციტრუსის კრეფის პროცესი აჭარაში ნოემბრის შუა რიცხვებში დაიწყება. დედლეულის მიღების საწარმოები კი მუშაობას 25 ნოემბრიდან დაიწყებენ. სამინისტროში განმარტავენ, რომ წელსაც სახელმწიფო არასტანდარტულ მანდარინში 10 თეთრის სუბსიდიით მონაწილეობს, 10 თეთრს კი მიმღების საწარმოები გადაიხდიან. წელს არასტანდარტულ მანდარინს ფერმერისაგან 30-მდე მიმღები პუნქტი ჩაიბარებს, რომელთა ჯამური სიმძლავრეც 30,000 ტონაზე მეტს შეადგენს. რაც შეეხება კითხვაზე პასუხს, რა გავლენა აქვს ფაროსანას ციტრუსის მოსავალზე, სამინისტროში ამბობენ, რომ შეწამვლის პროცესი დღესაც გრძელდება, თუმცა ზიანის დაცვა მხოლოდ მას შემდეგ დაიწყება, რაც ნარინჯისფერი რთველი უკვე აქტიურ ფაზაში გადავა. 2019 წლის 1 დეკემბრიდან ნარჩენების მართვის კოდექსში ცვლილება შედის მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულების შესახებ. ამასთან დაკავშირებით გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ ნოდარ კერესელიძემ ისაუბრა. ამ ცვლილებით გარკვეული პროდუქტების მწარმოებლებმა და იმპორტიორმა კომპანიებმა საკუთარი პროდუქტის ნარჩენის გადამუშავება თავად უნდა უზრუნველყონ. კერესელიძემ თქვა, რომ მნიშვნელოვანია ამ ცვლილებამ უმკვნევლოდ ჩაიაროს და სწორედ ამიტომ გაიმართება საჯარო დისკუსიები. ამ ტიპის პროდუქციის მწარმოებელი და იმპორტიორი თავად არის ვალდებული მართოს ეს ნარჩენები. ეს არის როგორც ფინანსურად, ასევე ორგანიზაციული თვალსაზრისითაც, თუმცა ორგანიზაციული თვალსაზრისით სხვადასხვა მოდელები არსებობს სხვადასხვა ქვეყანაში და დღეს ჩვენ გვექნება შესაძლებლობა ეს მოდელები განვიხილოთ და შემდეგ საქართველოსთვის საუკეთესო ვარიანტზე შევჩერდეთ. ევროკავშირი საქართველოს ზოგადად ძალიან დიდ დახმარებას უწევს ისეთ საკითხებში, როგორიცაა გარემოს და ჯანმრთელობის დაცვა. წარმოებლის გაფართოებული ვალდებულებების კუთხითაც გაუწევთ დახმარებას საქართველოს. მთავრობამ დაისახა ამბიციური მიზნები, რომ 2019 წლისთვის გარკვეული მიმართულებები შემოიღოს ვალდებულებები და თქვენ ნახავთ, რა სწრაფი იქნება ამ ყველაფრის შედეგი. ევროკავშირი გაეროსთან და მის პარტნიორებთან ერთად მზადაა ქვეყანას ამ მიმართულებითაც დაეხმაროს. ყოველწლიურად საქართველოში დაახლოებით 900,000 ტონა მუნიციპალური ნარჩენი წარმოიქმნება. ბოლოს 67 წელიწადში მთლიანად კაცობრიობამ 8 მილიარდ 300 მილიონი ტონა პლასტიკური მასალა შექმნა. მხოლოდ 2015 წლისათვის 6 მილიარდ 300 მილიონი ტონა პლასტმასია გამოყენებული, მათგან ხელმეორე გამოყენებისათვის კი მხოლოდ 9% გადაამუშავეს, 12% კი დაწვეს. დარჩენილი ნაგავი ხმელეთისა და ოკეანის ზედაპირზე რჩება.
საყოფაცხოვრებო ნარჩენების გადამამუშავებელი ქარხნის პროექტი, რომლის ღირებულებაც 82 მილიონი დოლარია, ამ დრომდე შეჩერებულია. ამ წლის ივლისში თბილისის მერმა განაცხადა, რომ ინვესტორ კომპანია KDB ჯორჯიასთან გაფორმებული ხელშეკრულება ძალაში არ შესულა, რადგან სისტემა, რომელსაც ხელშეკრულება ითვალისწინებდა, მოძველებულია და არ შეესაბამება ნარჩენების მართვის კოდექსს. ინვესტორი კომპანიის ხელმძღვანელი ვაჟა სამადბეგიშვილი BMG-სთან ამბობს, რომ ისინი მზად არიან მერიის წარმომადგენლებს შეხვდნენ და ერთ პოზიციაზე შეჯერდნენ, თუმცა უკვე 5 თვეა მერია მათთან კონტაქტზე არ გამოდის. საქართველოში ლოჯისტიკური ცენტრების მშენებლობაზე გამოცხადებულ ინტერესთა გამოხატვაზე დოკუმენტაციის წარდგენის ვადა ამოიწურა. ამასთან დაკავშირებით BMG-ს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტრანსპორტისა და ლოჯისტიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელმა ქეთი საულქვაძემ მიაწოდა ინფორმაცია. მისი განმარტებით კომისია უახლოეს დღეებში შეიკრიბება და წარმოდგენილ დოკუმენტაციას განიხილავს. წინადადებები უნდა მოიცავდეს სრულ ტექნიკურ და კომერციულ წინადადებებს ლოჯისტიკური ცენტრის მშენებლობის, ოპერირების და ფინანსების მოზიდვის თაობაზე. სწორედ ამ პროცესის დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი, თუ რომელი კომპანიები იმუშავებენ ლოჯისტიკური ცენტრების მშენებლობაზე საქართველოში. დედაქალაქში გზების შეკეთებაზე 4 მილიონი ლარი გაიხარჯება. გზების კაპიტალური შეკეთების სამუშაოების შესყიდვაზე კი ტენდერი უკვე გამოცხადდა. სატენდერო პირობების მიხედვით წინადადებების მიღება ამ წლის 24 ოქტომბერს დაიწყება და 29-ში დასრულდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 3.999.794 ლარია. სამუშაოების შესრულების საგარანტიო ვადად მათი დასრულებიდან 3 წელია განსაზღვრული. ბათუმში კი 1 ივლისიდან დღემდე ხმაურის გადაჭარბების გამო 46 იურიდიული პირი დაჯარიმდა. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია BMG-ს ბათუმის მუნიციპალური სერვისების სააგენტოს დირექტორმა ჯუმბერ კობალაძემ მიაწოდა. ის განმარტავს, რომ ხმაურის გადაჭარბების გამო არც ერთი ფიზიკური პირი არ დაჯარიმებულა. სულ დაჯარიმებულია 46 იურიდიული პირი. მათი უმეტესობა კი კაფე-ბარია. ამ ობიექტებიდან რამდენიმე ორ-ორჯერაც დაჯარიმდა, 3 კაფე-ბარი კი 4-ჯერ დაჯარიმდა. სასამართლო პროცესი მიმდინარეობს 30 საქმესთან დაკავშირებით, ოფიციალური გაფრთხილება კი 26 იურიდიულ პირს აქვს მიღებული. როგორც კობალაძე განმარტავს, იურიდიული პირები ჯამში 46,000 ლარზე მეტით დაჯარიმდნენ. ბათუმიდან ისევ თბილისში ბრუნდებით და ნამდვილად ჯობია თუ არა თბილისის ან ზაიფელს, ამაზე მსჯელობა სულ ცოტა ხანში კიდევ უფრო გაცხარდება. არსებული ტელიანზე შესაძლოა გადააკეთონ. ტელიანზის განვითარების კონცეფცია, რომელიც არქიტექტურის სამსახურთან წინასწარი შეთანხმების სტადიაზეა, ძალიან საინტერესო პროექტს მოიცავს. ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, ზონა ტურისტებისათვის და ხედვებით ტკბობის შესაძლებლობა ძალიან კარგია, მით უმეტეს ამაზე ესტონურმა ფირმა კოკო არქიტექტორმა იმუშავა. ვის მოსწონს და ვის არ მოსწონს სიახლე და ვინ იხდის ცვლილებებისათვის ფულს, ჟანეტმა კერა და ნინი ლონგურაშვილმა მოიკითხა და მოდი ვნახოთ სიუჟეტი. თბილისის ნებისმიერი ადგილიდან, ნებისმიერი უბნიდან თუ კუთხიდან დანახული დედაქალაქის თავს წამომდგარი ანძა მალე იერსახეს შეიცვლის. რესტორანი თბილისის მაღალ წერტილში, ეს სატელევიზიო ანძის მთავარი სიახლე იქნება. წრე თუ სამკუთხედი. რესტორნის დიზაინის ორი არსებული ვარიანტიდან მერიამ ერთ-ერთი უნდა შეარჩიოს. თუ მერია პირველ ვარიანტს გადაწყვეტს, მაშინ ანძას 70 მეტრ სიმაღლეზე ორსართულიანი კონსტრუქცია დაემატება. პირველ სართულზე გათვალისწინებულია საჯარო სივრცე, რესტორანი, კოშკის ტექნიკური ოთახები, ბარი და სცენა. მეორე სართულზე განთავსდება ტერასა, ტექნიკური ოთახები, ბარი, ლაუნჯი და საკონფერენციო დარბაზი. იმ შემთხვევაში, თუ მერიამ არჩევანი მეორე ვარიანტზე შეაჩერა, მაშინ 70 მეტრ სიმაღლეზე აშენდება წრიული კონსტრუქცია და ეს იქნება მოძრავი იატაკის მქონე რესტორანი, რაც პროექტის ავტორებს წარმოუდგენიათ როგორც უნიკალური მიზეზი კოშკზე მისასვლელად. ორივე შემთხვევაში ანძის 3 ფეხიდან ერთ-ერთი ფართოვდება. ეს არის თანკულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, არეგულირებს მასზე კანონი, თუ რა ტიპის ჩარევა არის შესაძლებელი. ეხლა ჩვენ მე რაც ვნახე არქიტექტურის სამსახურის საიტზე, ეს არის კონცეფციაზე არის მიცემული ნებართვა, თუმცა იქვე წერია საბჭოს შენიშვნაში, რომ აუცილებელია კონცეფციის განხორციელების დროს, კონცეფცია შეეხება შესაძლებელია თუ არა ტურისტული რაღაც ატრაქციონი მოეწყოს აქა, შესაძლებელია მხოლოდ აუცილებელია დაიცვან სილუეტი და ჩაეტიონ იმ გაბარიტებში, რაშიც ძველი ანძა არის. არქიტექტორი და ურბანისტი ირაკლი ჟვანია სრულ კატასტროფად აფასებს ვარიანტს წრიული დისკით. ასევე მიუღებლად მიაჩნია ანძის საყრდენი ფეხის დიზაინის ცვლილებაც. საქმე გვაქვს დედაქალაქის ერთ-ერთ სიმბოლოსთან
და ესეთ შემთხვევებში უნდა იყოს ძალიან დიდი განსჯა თბილისელებს შორის, პროფესიონალებს შორის, მოქალაქეებს შორის, უნდა იყოს კონკურსი, მაშინ უნდა მიიღოს მონაწილეობა მრავალმა მონაწილემ, გამოფენები და დისკუსიები და ასე შემდეგ. თბილისის სატელევიზიო ანძის მოდელირების კონცეფციაზე შეპესე საქართველოს ტელერადიო ცენტრი მუშაობდა, რომელიც საქართველოს მასშტაბით 150-ზე მეტ ანძას ფლობს. კომპანიის დამფუძნებელი და 100%-იანი წილის მფლობელი სახელმწიფოა. ტელერადიო ცენტრში აცხადებენ, რომ ფინანსები ან კომპანიის შიგნით უნდა მოიძიონ, ან სხვა შემთხვევაში ანძის განახლება ამ ეტაპისთვის უცნობ ინვესტორზე არის დამოკიდებული. 31 აგვისტომდე კომპანიამ წარმოადგინა საბოლოო ვარიანტი მათი მოწოდებული პროდუქტისა. შემდგომ უკვე სადილერო კომისიამ მიიღო, გამოდიან იქიდან რომ მათ ხარვეზები არ ქონდათ, ანუ დასრულდა უკვე ეს კონკრეტული შესყიდვა. ამ კონკრეტული შესყიდვაში წარმოდგენილი 4 ვარიანტიდან შემდგომ უკვე მოხდება ერთი, ასე ვთქვათ, ყველაზე მისაღები ვარიანტის შერჩევა. და ხოლო შემდგომ უკვე ამ ერთ ყველაზე მისაღები ვარიანტთან დაკავშირებით განხორციელდება პროექტირებაზე კონკურსი. უხეში გათვლებით რომ გითხრათ, ანუ პროექტირების გამოცხადებიანად, შემდგომ უკვე სარემონტო სამუშაოებიანად, ვფიქრობ, რომ 2020-2021 წლისთვის სავარაუდოდ ეს ყველაფერი დასრულებული უნდა იყოს. სჯობია თუ არა თბილისის ანძა ეიფელს, ეს ყოველთვის სადავო იყო. ამაზე მსჯელობა სულ ცოტა ხანში კიდევ უფრო გაცხარდება, მით უმეტეს თუ ჩვენც ფრანგებივით გადმოვხედავთ რესტორნიდან ქალაქს, მაგრამ ხედი რადიკალურად სხვა იქნება. საქმიანმა დილამ შეძლო და თბილის რესტორნის გახსნამდე გადმოხედა. ემზადებით ამის კონსტრუქციებს, სულით რაღაცებს, გადამცემები, რადიოგადამცემი უნდა გადავიტანოთ ზემოთ მრგვალ შენობაზე და რა ვიცი, მაინც ეს თბილისის ანძა ემბლემაა თბილისის. ასეთი ისეა და რა ვიცი, შეიძლება უკეთესი კი ვნახე პროექტი მომეწონა სხვათა შორის, არა მუშაობ ამ სისტემაში სადღაც 34 წელი. არასოდეს არ ყოფილა რესტორანი ანძაზე, ჩვენს ანძაზე, თბილისის ანძაზე. და საიდან წამოვიდა მაშინ ეს მითი? ვიღაცა ამოსულა დაულევია შამპანი ერთი ჭიქა და მის მერე გავაფცილდა ეგ. იურა გვილავას სიტყვები ბევრი თბილისელისთვის სიახლე იქნება. ბევრს ჯეროდა რომ ანძაზე ოდესღაც რესტორანი არსებობდა. ეს ამბავიც მითად იქცა. იმედია გაამართლებს და ანძა ნამდვილად აჯობებს ეიფელს. ის მაინც ვერ გაბედა რომ ჩაეწერა. ჩართვა. ჩვენ ლენაზე სტენდაპი. გაუმართლა რომ გუშინ ქარი არისო. ხო, აშკარად. კარგი, ვინაცვლებთ კიდევ ერთ მნიშვნელოვან თემაზე. და საკმაოდ საინტერესო პროექტებსაც განვიხილავთ. საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდი მეგობრებო ბაზრისულებას ატარებს. საუბარია ჩრდილო-ატლანტიკური ქვეყნების გარემოსდაცვითი ფინანსური კორპორაციის მიერ გამოყოფილი სესხისა და აღმოსავლეთ ევროპის ენერგოეფექტურობისა და გარემოსდაცვითი პარტნიორობის ფონდის მიერ გამოყოფილი გრანტის გამოყენება საინვესტიციო პროექტის განხორციელების მიზნით გეგმავს. აი თან ჩრდილო-ატლანტიკური რამხელა კორპორაცია რა გავსხალით, მე თვითონ მეგონი ორდენი უნდა მივიღო ამაში. მოკლედ პროექტი, რომლის სავარაუდო ღირებულება ბიუჯეტი ნახეთ 4.700.000 ევროა. მიზნად ენერგოეფექტური ღონისძიებების გატარებას და განახლებადი ენერგიის წყაროების დანერგვას ქვეყნის 25 საჯარო შენობაში ისახავს. ჯამში ამ შენობების საერთო ფართი არის 70.000 კვადრატული მეტრი. ამ პროექტის ფარგლებში კი უნდა მოხდეს დიზაინის შემუშავება, საქონლის მოწოდება და სამშენებლო სამუშაოების შესრულებაც. ფონდის გეგმები ტრადიციულად საკმაოდ მრავალფეროვანია, დატვირთული არაერთი მიმართულებით, პროექტები გაწერილია და შევეცდებთ, რომ სტუმართან ერთად გავაახოთ ჩვენი მაყურებლისათვის ყველა მიმდინარე სამუშაოზე თუ დაგეგმილ პროექტთან დაკავშირებით ინფორმაცია და მასპინძლობთ გიორგი შენგელია, საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდის აღმასრულებელი დირექტორს მოგესალმებით. მადლობა. გითხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად. კვლევა არ იქნება ჩვენი საუბრის ერთადერთი თემა, ბევრ პროექტზე ვისაუბრებთ, მაგრამ კვლევით დავიწყოთ. რას მოიცავს ენერგოეფექტურობასთან დაკავშირებით ეს ინფორმაცია? ამ კვლევის დასრულების შემდეგ რა გექნებათ ხელში, რა ინფორმაციას მიიღებთ? პირველ რიგში უღრე რომ გავამარტივოთ ჩვენი საუბარი. ჩვენ ამ პროექტს ნევკოს პროექტს ვეძახით. კარგი. არა შეგვიძლია შეგვიძლია ნევკო. მაგრამ უნდა განგვემართა თავში ახლა ეს სხვაგვარად არ გამოვიდა. დია. მეტად ცოდნობდა თავი. და რა სიტყვოდი რა არის ნევკო? არაფერი ხშევეცოდე კაც და რა შენიწვალეო და ნევკოს პროექტთან არაფერი გავშლით. ის ვენ გიორგი. ხიბან ცხადია აბრევიატურაა და ეს შეფრება.
წელს მოეწერა ამ ხელშეკრულებას ხელი დაახლოებით რამოდენიმე თვის წინ, თუმცა ამას წინ უსწრებდა ძალიან ვრცელი სამუშაო. ეს იყო თვითონ დონორის მიერ დაფინანსებული ჯგუფი, რომელიც სწავლობდა საქართველოში ენერგოეფექტურობის კუთხით, რომელი შენობები შეიძლება იყოს ეს საჯარო შენობებზეა საუბარი. გაუმჯობესებას შერჩეული იქნა სხვადასხვა რეგიონებში. ძირითადად ეს არის სკოლები, სხვადასხვა საჯარო დაწესებულებები, სადაც მოხმარება ენერგიის ძალიან მაღალია. მათ შორის, რა თქმა უნდა, თბილისშიც რამოდენიმე ობიექტია. ეხლა უკვე მიმდინარეობს ასევე მათ უნდა აღინიშნოს, რომ 4.700.000, რომელიც ეს სესხის კომპონენტია, მას ახლავს ასევე 1.800.000-იანი გრანტის ნაწილი, საიდანაც 4.700.000 გარდა. და ამ გრანტის ნაწილით ხდება დაფინანსება უკვე სწორედ იმ ჯგუფის, ვინც ზედამხედველობა უნდა გაუწიოს, იმ კონსულტანტების, რომელიც მათ მიერ არის დაქირავებული და შეეცდებიან სწორედ ამ მიმართულებით მაქსიმალური ეფექტი მისცენ ამ საჯარო დაწესებულებებს, რომელიც უკვე ინიცირებულია. ათვისებული ეს 6 მილიონი ნახევარი რამდენ ხანში იქნება? დაახლოებით 2 წლის ფარგლებში უნდა მოხდეს ამ თანხის ათვისება. სირთულე მოგეხსენებათ ამ ნაწილში დარწმუნებული ვარ, რომ არ იქნება. უბრალოდ ეხლა მზადდება დოკუმენტაცია უკვე უშუალოდ რაც იქნება შესასრულებელი სამუშაოები. ეს გულისხმობს როგორც დათბუნებას, ისე ენერგოეფექტური გარკვეული დანადგარების მონტაჟს და ასე შემდეგ, სრულ კომპლექტს, ასე ვთქვათ. მიიღებს მრავალი რეგიონის სხვადასხვა სკოლა ძალიან კარგ აპგრეიდს, როგორც ჩვენ ვეძახით, ასე რომ საკმაოდ საინტერესო პროექტია და 2 წელიწადში დასრულებული იქნება. კარგი, მოდი, ალბათ უფრო ფრანკფურტი მალაპარაკებს იმ თემებზე, რომ გიორგისთან ამ ნაწილით დავიწყო იმ პროექტებზე საუბარი, რასაც მუნიციპალური განვითარების რაში ჩართული არის და უშუალოდ აკეთებს. მე სამს გამოვყოფდი და თუ რაღაც არის ფონდის გენერალური დირექტორი შემისწორებს. სოფელ ასურეთში, შვაბების ქუჩაზე მდებარე მე-19 საუკუნის გერმანული მხატვრულ არქიტექტურული ღირებულების მქონე ეკლესიის საცხოვრებელი სახლებისა და სასაფლაოს აღდგენა რესტავრაციაზეა საუბარი. კაცხისვეტი არაჩვეულებრივი ლოკაცია იმერეთში, საუბარია ტურისტული ინფრასტრუქტურული სამუშაოების ჩატარებაზე. ეს ძალიან ბევრ სამუშაოს ითვალისწინებს, მათ შორის წყლის რეზერვული არეის დამონტაჟებას და უამრავი სხვა. და იქვე იმერეთში მოწამეთას მონასტერთან ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობების სამუშაოები, რომელიც ასევე გეგმავს მუნიციპალური განვითარების ფონდი, რომ ერთ წელიწადში დასრულდეს. გაგიერთიანე პროფილურად. აბსოლუტურად ვეთანხმები თქვენ შერჩევას, ასე ვთქვათ. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებაა, რომელსაც ჩვენი ფონდი ახორციელებს, ეს არის ტურისტული ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება. ამ მიმართულებით ჩვენი ძალიან კარგი პარტნიორი და დამხმარე არის მსოფლიო ბანკი. ეს პროექტები, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, გარდა ასურეთისა, მსოფლიო ბანკის მიერ ფინანსდება. კაცხისვეტი, მოწამეთას მონასტერი, ეს არ არის, ეს ძალიან ეს მიმდინარე, მოდით ესე დავარქვათ, რაც წელს ინიცირდა და დაიწყო ეს პროექტებია. ხოლო ფონდს თავისი ისტორიის ფარგლებში კახეთში აქვს ძალიან ბევრი გაკეთებული, იმერეთშიც მათ შორის შემიძლია გავიხსენოთ თუნდაც უბისის მონასტერი და ასე შემდეგ, გელათის სამონასტრო კომპლექსი და ეს ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა, სადაც ინვესტირება ხდება, მაგრამ ასურეთი თავისი ბუნებით ეს მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი მათ შორის ქართველი შიდა ტურიზმის მოყვარულისთვისაც ძალიან საინტერესო სურპრიზი იქნება, იმიტომ რომ დამიჯერეს ამივე. ისევე როგორც თქვენი სკოლა ხადია, მაგრამ ის დატვირთვიდან გამოვიდა. ცნობილია, თქვა, ვიდრე ასურეთი. ასურეთი ეს არის რეალურად არის მეორე ფაზა. პირველ ფაზაში განხორციელდა თვითონ ჩვენასაც ეგრეთ წოდებულ urban upgrades ვეძახით. ეს არის ტროტუარების, გზის მოწესრიგება, სანიაღვრე არხების, თვითონ
ფასადებზე გამომავალი ღობეების შეცვლა და რაღაცნაირად მოწესრიგება და შემდგომი ფაზა, რომელსაც ახლა განვახორციელებთ, გულისხმობს ეგრეთ წოდებული კირხეს რეაბილიტაციას, გულისხმობს იქ ძალიან საინტერესო თავისებური სპეციფიკის მქონე სასაფლაოა და ამას თქვენ ნახავთ, როდესაც დასრულდება სამუშაოები, რამდენად საინტერესო და განსხვავებული ლოკაციად შეიძლება იქცეს. ცხადია, თუმცა ჩვენ ვარაუდობთ, რომ ამავე დროს საინვესტიციო ლოკაციაც იქნება, იქიდან გამომდინარე, რომ არა, სასაფლაოზე ვკითხულობ, სასაფლაო იცით როგორ ტურისტული ინტერესი, რა თქმა უნდა, იქნება. მოდით ესე ვთქვათ, რა ჩვენ თუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ტურისტული ატრაქციად გვაქვს იგივე ხევსურეთში სამწუხაროდ საძვალეები, მაგრამ ეს რეალობაა და იზიდავს ტურისტს. ეს არ ვიცოდი, უბრალოდ ასეთი განსაკუთრებული განსხვავებული, აბსოლუტურად განსხვავებული, რა ჩვენ გვინახავთ და რა ჩვენ ვიცით. ესპანეთშიც ვარ სასაფლაოზე და ძალიან საინტერესო. ეს ძალიან საინტერესო ადგილია, ისეთი თავისებური. ამავე დროს მოხდება სახლების განახლება და დაახლოებით ვინც გერმანულ კულტურას იცნობს, წარმოდგენა გაქვთ, რამდენად საინტერესო და ლამაზი შენობებია ეს ხის ჩანართებით, როგორც კლასიკურად ეს არსებობს და ეს რეალობაა, რომელიც ასურეთში არის და სამწუხაროდ ამას ყურადღება არ ექცეოდა. ამიტომ ჩვენ ვადებს კითხულობ, 5 დღეში სრულდება ტენდერი. ხო და ჯამურად როდის განხორციელდება და ამ სახლებთან დაკავშირებით კერძო მფლობელებთან იყო შეთანხმება და რა ფორმით ხდება რეალურად ეს ყველაფერი? რა თქმა უნდა, ეს ხდება ურთიერთშეთანხმების საფუძველზე. იქ მაცხოვრებლები არიან, კონკრეტულად ამ სახლებში ადამიანები ცხოვრობენ და მათთან მოხდა ამაზე. ამ შემთხვევაში ჩვენ ძირითადად რა თქმა უნდა, შიგნით შენობის სივრცეში არ შევდივართ, არის საუბარი ფასადზე, როგორც წესი. ამას მოსახლეობა ძალიან და სხვათა შორის უნდა აღინიშნოს, რომ ასურეთი არ არის ერთადერთი ადგილი, სადაც ფონდის მიერ მსგავსი ტიპის ღონისძიებები ხორციელდება, მათ შორის აბასთუმანში გვაქვს ძალიან მასშტაბური და კარგი პროექტი, რომელსაც მე ვფიქრობ, რომ სურვილი თუ იქნება თქვენ დამოუკიდებლად კიდევ ერთი შეხვედრა დაუთმოთ, იმიტომ რომ იქ ძალიან ეხლა რომ დავიწყოთ ამაზე საუბარი, ძალიან ბევრი რამე კეთდება. ინფრასტრუქტურის მინისტრმაც ისე დაგვიანოს აბასთუმნის ამბები, რომ ნამდვილად ბევრი მიმართულება იქნება გასაშლელი. ეს უნდა აღინიშნოს, რომ ნამდვილად საქართველოს ერთ-ერთი ისეთი მარგალიტია, რომელიც შენარჩუნებულია უნიკალური და ავთენტური ფორმით, ნაკლებად ზეგავლენა იქონია ინდუსტრიულმა ცვლილებებმა საქართველოში შესაბამისად შეგვიძლია რომ იქ ძალიან ასურეთს რომ მოუბრუნდეთ და მოსახლეობასთან ამ ხრივ ამიტომ ნაკლებად პრობლემურია, თუმცა რა თქმა უნდა სასაუბრო მინიმუმ არის. ცხადია და მინდა მადლობა უთხრა ჩვენ გუნდს, რომელიც უკვე საკმაოდ დატრენინგებულია, საკმაოდ მომზადებულია კომუნიკაციის ნაწილში. გამოიწვნენ და შეუძლიათ ძალიან მარტივად, კარგად ახსნან კიდევაც რა მიზანს ემსახურება. როდესაც მიზანი ცნობილია, იმ შემთხვევაში რა თქმა უნდა კომუნიკაცია. აი ასურეთში ტურის აგენტოები როდის შეძლებენ რომ უკვე ძალიან თამამად შესთავაზონ სტუმრებს ტურები? მე ვფიქრობ, რომ არა მარტო ტურისტულმა სააგენტოებმა დამოუბრუნდები ამას, არამედ საინვესტიციო ფონდებმაც და ბიზნესებმაც უნდა მიაქციონ ამ ადგილს ყურადღება. ცხადია. მათ შორის უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ გვაქვს პროექტი, რომელიც ითვალისწინებს ინვესტიციების დახმარებასაც, სამწუხაროდ ბევრი ბენეფიციარი ამ ეტაპზე არ გვყავს. ანუ პროექტი გულისხმობს, ესეც მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით ხორციელდება, როდესაც ინვესტორი ახორციელებს გარკვეული კონსულობის ინვესტიციას, მეოთხედი იმ განხორციელებული ინვესტიციისა სახელმწიფო იღებს ვალდებულებას, რომ დაფინანსდება მისი მხრიდან ინფრასტრუქტურული გაუმჯობესების ნაწილში. რაც თავისთავად კიდევ უფრო დამატებითი ხელშეწყობაა და იქ არის ძალიან ბევრი ეს როდესაც გაკეთდება, მე დარწმუნებული ვარ, რომ იგივე ლუდსახარშების ნაწილში, ის რაც ტრადიციულია გერმანული წარმოებისთვის, ძალიან ატრაქტული იქნება და მიმზიდველი იქნება. უნდა აღინიშნოს ამავე დროს, ესეც კერძო ფლობილობაშია, ძალიან საინტერესო ღვინის ქარხანა, რომელიც გერმანული ღვინის ქარხანა არსებობს. მაი გიორგი მიცის ვიცია გამოვიძანა. ძალიან კარგი ობიექტია. ჩამოგიყვანეთ დედაქალაქში უკვე. მომავალ წელს შესაძლებელი დაუბრუნდეთ და თქვენი ნაწილი სრულდება მომავალ წელს. კი, იმედი გვაქვს რომ დასრულდება მომავალ წელს. ერთადერთი ბოდიშურს დავამატებ მსგავსი პროექტის განხორციელების დროს სირთულეებს რაც ქმნის, როდესაც ფასადს ვეხებით
ეს ხო ზედაპირული შეფასება ხდება, სიღრმისეული შესწავლა ამისი ვერ მოხდება, როდესაც იხსნება უკვე, არა, უფლების გარდა უშუალოდ როდესაც შეხება ხდება უკვე ობიექტზე, იქ შეიძლება იმდენი ფარული რაღაც დეფექტები გამოვლინდეს, რამაც დამატებითი ძალისხმევა მოითხოვებს და ეს რა თქმა უნდა ზრდის. ესე იგი, გადავიდეთ დედაქალაქზე, საუბარი არის EIB-სთან ერთად ევროპის საინვესტიციო ბანკი მდინარე ვერეს კალაპოტის ფორმირების სამუშაოები, რომელიც ამის კი არა და მთლად უახლოეს დღეებში დასრულდება. აქტიურად დასრულდება. და მოდი გეოგრაფიულად მივყვები კვლავ, ისევ საუბარია მზიურის პარკის სრულ რეაბილიტაციაზე, ანუ დიზაინი მშენებლობა, რომელიც ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში მხოლოდ დიზაინზე მიდის მშენებლობა. მე ისევ რაღაცა ჩემს წარმოსახვაში გაგიკეთეთ გეოგრაფიები და ესე მივყვებით და თან გვაქვს შესაბამისი რენდერები და გადაფარვები, საკმაოდ საინტერესო, რისთვისაც მადლობა ამ ყველაფრის მოწოდებისთვის და ჩვენ გუნდს მოძიებისთვის. ანუ რო გავაერთიანოთ ეს თემა. EIB-სთან თქვენი თანამშრომლობა ვიცი, ბატონმა ჰუდაკმაც ამ ეთერში ძალიან ბევრი ისაუბრა EIB-მ ამ თემაზე, თუმცა ფაქტია, რომ ეს ძალიან მძიმე და მტკივნეული თემაა, რაც ვერეს მდინარის კალაპოტს ეხება, რთული თემაა. და მათ შორის მზიურიც. ეს ორი თემა რო გავაერთიანოთ, გიორგი. ცხადია, ეს ერთმანეთთან კავშირშია და ინიცირებული იყო სწორედ 13 ივნისის ტრაგედიის შემდგომ. ფონდი ჩაერთო ამ საკითხებში, ერთ-ერთი თვალსაჩინო და წარმატებული პროექტი, რომელიც ამ ტრაგედიის შემდგომ იქნა ინიცირებული და დასრულებული, ეს არის წყნეთი-ბეთანის დამაკავშირებელი მაგისტრალის სრული რეაბილიტაცია აღდგენა და უნიკალური საინჟინრო ნაგებობა გვაქვს დღეს, რითიც საქართველოს ნამდვილად შეუძლია რომ იამაყოს. ამ პროექტის ფარგლებშივე დაწყებული, ესე იგი, ვერეს ვაკის სასაფლაოდან დაწყებული მზიურამდე განხორციელდა კალაპოტის ფორმირება, რაც გულისხმობს ბეტონის ჯერგვირების მოწყობას და იმ დამცავი ღონისძიებების განხორციელებას, რაც თავს აარიდებს შემთხვევაში თუ რამე ტრაგედია მსგავსი შეიძლება მოხდეს და დაიცავს მთლიანად ხეობას. ეს არის მართლა უნიკალური პროექტია, რომელიც პრაქტიკულად დასრულებულია, ასე რომ მინდა სიხარულით ვაუწყო თბილისს, რომ შეუძლიათ მშვიდად ეძინოთ ვერეს ხეობა დაცულია. ამავე დროს ვიცით, რამდენად დიდი ზიანი მიაყენა ამ ტრაგედიამ ჩვენ საყვარელ სკვერს, პარკს, რასაც მზიურის პარკი ჰქვია. შესაბამისად, ეს მიმდინარე პროექტი გახლავთ, რომელიც ფონდის მიერ ფინანსდება, სრული რეაბილიტაცია, ეს გულისხმობს როგორც სრულ საინჟინრო კომუნიკაციების ინსტალაციას და რეაბილიტაციას, ამავე დროს დედროლოგიურ ნაწილს, ემატება ახალი ობიექტები, რომელიც პარკის სივრცეში უნდა გაჩნდეს და ეს ძალიან როგორ ვთქვათ, ძალიან იქნება შერწყმული სრულად, ამიტომ როდესაც ჩვენ ცხადია არ უნდა დაარღვიოს კი არა, პირიქით გაამდიდრებს. მე რამოდენიმეზე შემიძლია ვისაუბრო, ეს არის უკვე არსებული შენობები, რომელსაც არ გასწდება, თუ გახსოვთ არსებულ შენობებს. კი, არ გასწდება, ამიტომ შესაბამისად უკვე არსებულია და ახალი დანამატი არ გაჩნდება. ერთადერთი დანამატი, რომელიც შეიძლება იქ გაჩნდეს და ამისგან თავს შევიკავებ, რომ დღეს გავაჟღერო და მერიასთან ერთად ჩვენ ვამზადებთ ამ პროექტს, იქნება იმდენად ორგანული გაგრძელება და იმდენად შინაარსობრივად. კი, აუცილებლად სურპრიზად. მზიურთან დაკავშირებით, მათ შორის ამ მზიურის დანარჩენი დიზაინი ახლა სრულდება და თქვენ თუ გახსოვთ საბაგიროს აი ეს უნდა მეკითხა ზუსტად, იყო მუზეუმად გადაკეთების ინიციატივები. მედიათეკა კეთდება მომცროზე. ის სხვა. და კიდევ თუ გახსოვთ, აი მეტალის კონსტრუქციებით არის რაღაც ხიდის მაგვარი და სცენის მაგვარი, უკვე ბოლოში რო ჩავდივართ, უკვე კი. აი მაგ ადგილასაც გარკვეული მოსაზრება არის, თვითონ ამის შეფუთვა და სახელოვნებო სკოლა იქნება სავარაუდოდ. ეს რაც არსებული სივრცეები უკვე არის და ფუნქცია რო შეემატოს და დაიტვირთოს დამატებით და ის მესამე რომელიც იქნება ისევ ჩვენთავ. ძალიან მალე. წლის ბოლომდე აუცილებლად ერთი რჩება და ამით უნდა დავასრულოთ დღევანდელი საუბარი, თუმცა გიორგი შენგელია ბევრ საინტერესო თემას აანონსებს MGF-ის მიმართულებით და თემა, რომელთაც დღეს მხოლოდ დავასრულებ საუბარს, უკვე ეხება დევნილთა სახლებს
რომლის შენებლობის კომპონენტი მთლიანად საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდს გადმოეცა და მას ვერცერთ შემთხვევაში ვერ გაუშვებ ისე თუ არ ვისაუბრეთ ლაბორატორიის რეაბილიტაციაზე ტექნიკურ უნივერსიტეტთან ერთად. აი ეს აქ დღეს რეზუმირებისთვის ჩემი კითხვარიდან გამომდინარე 8 კითხვა იყო. 8 კითხვა კი იყო, პროექტები იყო 8 და. ბატონო, დევნილებზე მაშინ ძალიან მოკლედ გეტყვით, რომ მოგეხსენებათ მას შემდეგ რაც ოპტიმიზაცია განხორციელდა სამთავრობო ცვლილებები, ეს ნაწილი რაც შეეხება ახალი სახლების მარშალ გელოვანი გამომრჩა. მაგის გამორჩენა არ შეიძლება. მთავარი კვანძი, რას ლაპარაკობ? მაგაზე რევოლუციები მოხდა თქვი. კი ბატონო. აზერჩი ხარ. კისმე. ეს ნაწილი რაც შეეხება ახალი სახლების მშენებლობას გადაეცა ინფრასტრუქტურის სამინისტროს და სამშენებლო კომპონენტი ის დაიტოვა სამინისტრომ. ჯანდაცვის სამინისტროს გადაეცა დარჩენილი ნაწილი. კი ბატონო. ეს ნაწილი გულისხმობს ამ ეტაპზე 4 ლოკაციას, ეს არის ზუგდიდი, ეს არის ქუთაისი, წყალტუბო და მცხეთა, სადაც მიმდინარე მშენებლობა უკვე მიმდინარეა. ამავე დროს ჩვენ წლის ბოლომდე ვაპირებთ, რომ 2 ლოკაციაზე კიდე დამატებითი სივრცეების ინიცირება მოვახდინოთ და შესყიდვის პროცესი გამოვაცხადოთ. ოღონდ უკვე ეს მოხდება მუნიციპალური განვითარების ფონდის რეგულაციების შესაბამისად. ანუ ცოტა განსხვავებული პროცედურები გვაქვს, ცოტა განსხვავებული მოთხოვნები გვაქვს. ამას ვაყალიბებთ ახლა პროექტების გადაკეთება მიმდინარეობს და ამას წლის ბოლომდე გავაკეთებთ. შესაბამისად დაახლოებით ესე უხეშად რო წარმოვიდგინოთ 6-დან 7-8 საცხოვრებელი კორპუსი 7 სართულიანი, 8 სართულიანი შეიძლება წელსვე დავიწყოთ. ეს დევნილების ნაწილს შეეხება. და მარშალ გელოვანის გამზირზე გადავიდეთ კიდე რაიმე გელოვანის გამზირზე ამ თვის ბოლომდე ჩვენ გამოვაცხადებთ უკვე გავხსნით ინტერესთა გამოხატვას. შესაბამისად, ვფიქრობთ, რომ მომავალი წლის ჯერო განმარტება მივცეთ მოსახლეობისთვის რაც გულისხმობს ეს. ყველას ძალიან შეწუხებული ვართ ვებხვიდან მოყვის ზეგლთან, ძალიან თუ დაკვირვებული ხართ, განსაკუთრებულ დიდხანს გვიწევს შუქნიშანზე შეჩერება. შესაბამისად, ამ პროცესს საერთოდ არ გვიშვებენ საცობებიდან გამომდინარე. ნამდვილად ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კვანძია, ისეთი არტერია, რომელიც ქალაქისთვის მართლა უმნიშვნელოვანესია. შესაბამისად, ამ პროექტის განხორციელების შემდგომ მოსახლეობას საშუალება იქნება შუქნიშნის გარეშე შეუფერხებლად გადაადგილდებოდეს. უწყვეტი ნაკადი? კი, უწყვეტი ნაკადი იქნება. აქ რამოდენიმე დონის ესტაკადა და გვირაბი კეთდება. როდის? ეს პროექტი არის 12 თვიანი, მინდა გაგახაროთ. ძალიან კარგია რომ ვადებზე დავთ საუბარი. მე მართლა მომწონს უცხოელად ვაფასებ ამას თქვენში და ვფიქრობთ რომ მომავალ წლის პირველ კვარტალში უკვე გვეყოლება გამოვლენა, რადგან ეს ADB-სთან, აზიის განვითარების ბანკთან ADB-ია ამას სჭირდება. კი, ცხადია, ამას სჭირდება გარკვეული პროცედურები მათთან შეთანხმება და ამის შემდგომ შეგვიძლია უკვე მივანიჭოთ გამარჯვებული სტატუსი ამა თუ იმ კომპანიას, ვინც მიიღებს მონაწილეობას, თუმცა მოლოდინი გვაქვს იქიდან გამომდინარე, ძალიან საპასუხისმგებლო პროექტია. უნდა აღინიშნოს, რომ თვითონ იმ ადგილას თბილისის ერთ-ერთი ცენტრალური არტერია საინჟინრო კომუნიკაციების კუთხით, ამიტომ ძალიან ფაქიზი სამუშაოა, ძალიან რთული სამუშაოა. ვაწყვეტინებთ, ვიცით რო ის ფაქტორიც გერგი, მაგრამ ეს ნუ ვიკითხოთ, თბილისის მერია ელოდება სატრანსპორტო კვლევას, ანუ რეალურად ნაკადები როგორ მოძრაობს და ამ კვლევიდან გამომდინარე, ბევრ პროექტზე ისინი დღეს პასუხს ვერ გვცემენ, რომელიც ასე საუბარში დაანონსებული იყო. ამასთან დაკავშირებით თუ არის უკვე პასუხი, იმიტომ რომ თუ თვის ბოლოს იქნება კვლევა და რეალურად შესაძლოა სხვა სურათი აჩვენოს, მაშინ რას ვშვრებით? არა, თვის ბოლოს ვერ იქნება კვლევა. აზიის განვითარების ბანკთან ერთად ამ პროექტსაც ჩვენ ვახორციელებთ. რა თქმა უნდა, მე ის უშუალოდ ჩართულობით ეს იქნება მოკლევადიანი, საშუალოვადიანი, გრძელვადიანი ხედვა. რომელიც ზაფხულში იქნება ბოლო პასუხი, ამდენთაც ვიცი, ანუ რაღაცა ეტაპის დასრულების. კავშირში არის? არა, ეს არის მობილობის გეგმა, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ დამოუკიდებლად. ცხადია, ყველა სატრანსპორტო კვანძი კავშირში არის, თუმცა აქ იყო მოწვეული ყავდა გერმანელი სპეციალისტი, რომელმაც აღნიშნულ პროექტში გარკვეული ეს პროექტი მომზადებულია კორეული კომპანია დოფას მიერ. გერმანელი სპეციალისტი, რომელიც ჩართული იყო, ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები შეიტანა ამ პროექტში. დღესდღეობით უკვე ეს მზად არის, შესაბამისად ინტერესთა გამოხატვას ვაცხადებთ, მაგრამ ეს კვანძი
თავისთავად არ შეიცვლება ის არის ის შემადგენელი ქსოვილი იქნება ქალაქის რომელიც არ შეეშად ამ დროს დიდი ალბათობით ან წლის ბოლომდე ლეითის კვანძის თემა მერიასთან სატრანსპორტო სამსახურთან მიმართებაში მოგვარებული იქნება და იქნება კვანძის თემა მერიასთან გავლილია რა თქმა უნდა და თვის ბოლომდე უკვე გამოცხადდება ინტერესთა გამოხატვა ტენდერი ცხადდება წლიანი იქნება ჩვენი ვარაუდია 2020 წლის პირველ კვარტალში ეს დასრულდება 2020-ის პირველ კვარტალში გავლენა ეს კარგი გელოვანი დავამთავროთ გელოვანი დავამთავროთ თუმცა თქვენ ბრიჯლაბზე იკითხეთ და ეგეც უნდა ითქვას რა მე ტექნიკური უნივერსიტეტის გარეშე ვერ იმაშურებ ძალიან მოკლედ გეტყვით რომ უნიკალური ლაბორატორია მოეწყობა ტექნიკური უნივერსიტეტის ბაზაზე ეს არის ხიდების და გვირაბების ტესტირებისთვის სრული შესწავლისთვის საჭირო აღჭურვილობა და მათ შორის სივრცის მოწყობაც სივრცის მოწყობა ეხლა დასრულდება ძალიან მალე და შემდგომ წელს 2019-ში ხდება ამ ლაბორატორიის აღჭურვა ქვეყნება საერთაშორისო დონის ლაბორატორია რაც ისეთი მნიშვნელოვანია განსაკუთრებით ინფრასტრუქტურულ პროექტებში და სამშენებლო ბაზარზე დღეს მსგავსი კვლევები სამწუხაროდ საქართველოში ვერ ტარდება და თქვენ მოგეხსენებათ ამ ხელა გამოწვევის წინაშე დგას ქვეყანა იგივე რიკუთის ნაწილზე სადაც ძალიან ბევრი ხიდები და გვირაბები კეთდება და უნდა გაკეთდეს კიდე დამატებით შესაბამისად ეს სწორედ ის სივრცე იქნება სადაც ყველა კითხვაზე თუ ესეთი იარსებებს პასუხები გაცემის საშუალება გვექნება. კარგი მაგალითი როგორც შეიძლება წარმატებული მენეჯერი იყოს წარმატებული საჯარო სამსახურშიც. ყოველთვის მიხარია გიორგი შენგელიას მასპინძლობა. იგი საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდის აღმასრულებელი დირექტორია. ვისურვებდი მოვიდეს უფრო ხშირად და კონკრეტულ პროექტებზე უფრო ნაკლებად კონკრეტულად ლოკალურად ვილაპარაკოთ, მაგრამ მიხარია რომ მაინც დადის და საკმაოდ აქტიურად კომუნიკაციაშია ჩვენ საქმიან მაყურებელთან. წარმატებები MGF-ს და პარამეტრები თქვენ. და ვიდრე რეკლამაზე? არა, ვიდრე რეკლამაზე გავალთ, ხა ენერგეტიკის საკარბინაცვლად. უკვე ანონსება მინდოდა უკვე. ენერგეტიკა ჯერ? კაი, ბუკა შეგვიძლია დავანონსოთ. სინონიმებია ეგ ამ ენერგეტიკა და ბუკა პეტრიაშვილი. ცენტრის მოხლებასთან ერთად ადგილობრივი ჰიდროელექტროსადგურების ობიექტების გამომუშავება მცირდება იმპორტირებული ელექტროენერგიის მოცულობა კი მზარდია. წელს საერთო ჯამში დაახლოებით 1,5 მილიარდი კილოვატი-საათი ელექტროენერგიის იმპორტია პროგნოზირებული. რა რისკებს ქმნის იმპორტის ზრდა? ამაზე დათო ჯალაღონია ეძებდა პასუხს და მის სიუჟეტი ვნახოთ. წელიწადში გადახდილი საშუალოდ 100 მილიონი დოლარი სხვა ქვეყნების ეკონომიკაში და ადგილობრივ ელექტროენერგიაზე 10-დან 15%-მდე ძვირი ენერგია. ასე ახასიათებენ ენერგეტიკოსები 2018 წელს იმპორტირებული ელექტროენერგიის როლს საქართველოს ენერგოსისტემაში. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ენერგეტიკის ფაკულტეტის დეკანი აღნიშნავს, რომ მიმდინარე წელს ელექტროენერგიის მოხმარების ზრდისა და ახალი ელექტროსადგურების მშენებლობის დაბალი ტემპების ფონზე კიდევ ერთი გამოწვევა იმპორტირებულ წყაროებზე დამოკიდებულებაა, რასაც ასევე თავისი ლიმიტი აქვს. ვერ ხედავ მე ისეთ ინტენსიურ მშენებლობას გენერაციის სადგურებისას, რომ გაისათას ანალოგიური სიტუაცია არ დაგჭირდეს. მიმაჩნია რომ 2 მილიარდზე მეტი შემოტანა ტექნიკურადაა შეუძლებელი ჩვენი სისტემებიდან გამომდინარე ფულს რო თავი დავანებოთ და ვალუტის გადინებას რო თავი დავალებოთ ძალიან უხეშად რო შევაფასოთ ჩვენ 100 მილიონ დოლარს ვდებთ აზერბაიჯანისა და რუსეთის ელექტროეკონომიკაში. ძვირადღირებული იმპორტირებული ელექტროენერგია საბოლოოდ საბალანსო ელექტროენერგიის ფასში აისახება, რასაც თავის მხრივ ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისია სამომხმარებლო ტარიფების დაანგარიშებისას ითვალისწინებს. ამ ფაქტორზე საქმის კურსთან სემეკი საოპერაციო დანახარჯების აუდიტის სამმართველოს უფროსი საუბრობს. ქვეყნის ენერგო სტაბილურობისათვის და მდგრადი გარემოზე უზრუნველყოფისათვის მიზანშეწონილი არის ნაკლებად იყოს დამოკიდებული იმპორტირებულ ელექტროენერგიაზე ქვეყანა, თუმცა აბსოლუტურად უარის თქმა იმპორტზე ესეც არ არის გონივრული. საბოლოო ჯამში კონკრეტულად იმპორტირებული ელექტროენერგიის წილობრივი მონაწილეობა სამომხმარებლო ტარიფზე შესაფასებლად ძნელი პარამეტრია, გამომდინარე იქიდან, რომ ტარიფი შედგება ასევე სხვადასხვა კომპონენტებისაგან. ელექტროენერგიის მოხმარების ზრდის მაღალ ტემპებზე ამახვილებს ყურადღებას განახლებადი ენერგიების ასოციაციის გამგეობის თავმჯდომარე. ლევან ვეფხოძე განმარტავს, რომ ამ პირობებში ქვეყანამ ენერგო უსაფრთხოების საკითხი არ უნდა დაივიწყოს და პოზიციები ელექტროენერგიის მიღების წყაროების დივერსიფიცირებით გაამყაროს. ჩვენ გვჭირდება
გარკვეული პროპორციით, როგორც მსხვილი ჰიდროელექტროსადგურები, ჩვენ გვჭირდება ასევე არაჰიდრო განახლებადი ელექტროსადგურები. ეს არის ენერგოუსაფრთხოებისთვის ყველაზე სწორი და კარგი მიდგომა, რაც არის ქარის და მზის განვითარება, მაგრამ ქარს და მზეს სხვა ნაკლი აქვს. არის ის, რომ ეს არის არა, ვთქვათ, უმართავი, იმიტომ რომ ქარს შენ ვერ მართავ. და შესაბამისად ელექტროენერგიის გამუშავების დროს, როცა ქსელში გივარდება, გჭირდება რაღაცა რეზერვი, მსხვილი ელექტროსადგური, ჰიდროელექტროსადგური, შეგუბებული წყლით, რომელიც გამოიმუშავებს ელექტროენერგიას და დაგიბალანსებს, მყისიერად დაგიბალანსებს იმ ვარდნებს. არასტაბილურობას თავი რომ დავანებოთ ქარისა და მზის ენერგიის სათვისება სურვილის მიუხედავად ინვესტორებს საქართველოში უჭირთ. ათეულობით მემორანდუმის მიუხედავად დღეს საქართველოში ქარის მხოლოდ ერთი ელექტროსადგური მუშაობს და ასევე მზის ერთი სადგური სამშენებლო ეტაპზეა. ახალი ჰესების მშენებლობის პროცესი კი ქვეყნის მასშტაბით განსაკუთრებით მიმდინარე წელს არაერთი წინააღმდეგობა შეხვდა. ამის ერთ-ერთ მიზეზად დარგის წარმომადგენლები ენერგეტიკის სექტორში გამოწვევების შესაბამისი სტრატეგიის არარსებობას ასახელებენ. პრეტენზია, რომელიც გარემოს დამცველებს და სხვა არასამთავრობოებს აქვს, რომ სახელმწიფოს არ აქვს სტრატეგია და ხედვა, ეს მართალია. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი, რომელიც იწვევს აი ამ უკმაყოფილებას, ვერ დარწმუნებას მოსახლეობისა, რომ ეს არის მათი და მათი ქვეყნის ინტერესებში. და ამის ძირი და საფუძველი კიდევ ის არის, რომ ჩვენ არ გვაქვს ენერგეტიკული უსაფრთხოების კვლევები, ჩვენ არ გვაქვს შესწავლილი, რა არის ჩვენთვის ყველაზე უფრო სწორი ნაბიჯები, რა არის ყველაზე დიდი საფრთხეები. ენერგეტიკული უსაფრთხოების კვლევების დაინტერესების შემთხვევაში მთავრობას ელექტროენერგიის მოხმარებისა და იმპორტის მზარდი მაჩვენებლები გამოადგება. 2019 წლის საპროგნოზო ბალანსის მიხედვით, რაც წლის ბოლომდე კიდევ განახლდება, მოხმარება 14 მილიარდ კილოვატ-საათს მიაღწევს, იმპორტი კი 2 მილიარდს გადააჭარბებს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ინგუშეთის და ჩეჩნეთის ლიდერების მიერ გაფორმებული ხელშეკრულება ინგუშეთში კვლავ ხმაურის და დემონსტრაციების მიზეზია. პროტესტის მასშტაბები იმდენად ხმაურიანი აღმოჩნდა, რომ მაშინვე Amnesty International-ის ყურადღება მიიპყრო და წარმომადგენლებიც ჩავიდნენ. ინგუშეთში უკვე რამდენიმე დღეა, რაც პარლამენტის შენობის წინ დემონსტრაციებია. რამზან კადიროვმა და იუნუს ბეკ ევკუროვმა ხელი საზღვრების დაცვის ხელშეკრულებას 26 სექტემბერს მოაწერეს და სწორედ ამას მოყვა ეს ყველაფერი. თავად ეს შეთანხმება ინგუშეთის ნაცერეჩნის რაიონისა და ჩეჩნეთის მალგობექსკის უკაცრავად რაიონის დაუსახლებელი ტერიტორიების გაცვლას ითვალისწინებს. ამაზე კადიროვმა და ევკუროვმა შეთანხმებას ხელი მოაწერეს, თუმცა ინგუშების მოსახლეობის, როგორც ჩანს, დიდი ნაწილი, ფაქტია, ფიქრობს და თვლის, რომ ტერიტორიების არათანაბარად გაცვლა მოხდა. პარლამენტის შენობის წინ შეკრებილი აქტივისტები და მოსახლეობა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით რეფერენდუმის ჩატარებას ითხოვენ და ცალსახად თვლიან, რომ ვიდრე ეს ყველაფერი მოხდებოდა, მოსახლეობისთვის ხელისუფლებას უნდა ეკითხა აზრი. საუბარი ადგილობრივ ხელისუფლებაზე და ისინი ევკუროვის გადადგომას ითხოვენ. ყველაფერი დანარჩენისთვის BMG-ზე Forbes-ში არსებობს პოლიტიკური მიმოხილველი ალექსი პეტრიაშვილი, სწორედ ჩვენ კარგად დაანონსებული უკვე ბუღა პეტრიაშვილი არის ჩვენთან ერთად და მსოფლიო როგორც ასეთი დღეს ამ თემით გაიხსნება. ბუღა მოგესალმები. მოგესალმები მაყურებელს. მოგესალმები ასევე ზაზაღაბაშიძეც, რომელიც შემოგვიერთდა ჩვენ. ეს თემა და ისევე როგორც ბევრი სხვა თემა არის დღეს მართლა ძალიან ისეთი უხვი დატვირთული არის თემებით, როგორც ჩვენი მიმოხილვა, ისე მსოფლიოში მიმდინარე პროცესები. ამიტომ შევეცდებით, რომ ყველას მაქსიმალურად ყველა მნიშვნელოვან თემასთან კონდეს წვდომა იმ დროში, რაც არის ჩვენთვის შესაძლებელი და განკვეთნილი. ამ თემასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ საქმე მდგომარეობს შემდეგში. ეს ტერიტორიები და ეს შეთანხმება 90-იან წლებში დუდაევსა და აუშევს შორის იყო შეთანხმებული და იმ პერიოდიდან მოყოლებული ეს შეთანხმება არსებობდა. ეხლა დადგა და მას შემდეგ რამდენჯერმე ამა თუ იმ ფორმით რაღაც გარკვეული შეთანხმებები იყო გაფორმებული. მას შემდეგ რაც სწორედაც აღნიშნა გიორგიმ, რომ ევკუროვმა და კადიროვმა მოაწერეს ამ შეთანხმებას ხელი, ყველაზე დიდი პროტესტი გამოიწვია იმან, რომ ეს არ იყო მოსახლეობასთან შეთანხმებული, არ იყო უხუცესებთან შეთანხმებული და მათ წინააღმდეგობა გაუწიეს ამის პარლამენტებში, ადგილობრივ პარლამენტებში რატიფიცირებას. 4 წელს კი მოხდა ამის თავში ევკუროვთან კი, ნამდვილად და თვითონ აუშევს, რომელიც დღემდე არის ყველაზე პოპულარული ლიდერი, მას მოუწია ჩასვლა და იქ დამშვიდის შეტანა. ძალიან მნიშვნელოვანი ერთი ფაქტი, რომ ინგუშებმა არ შემოუშვეს სხვადასხვა ინფორმაციებზე დაყნობით არ შემოუშვეს ჩეჩნეთიდან მომავალი შეიარაღებული ძალებით სავსე და დატვირთული ავტომანქანების კოლონა, რომელიც მოაზრებული იყო თითქოს ამ აქციის დასარბევად. ასევე ცნობილია უკვე ეს არის ამის ფოტო, ვიდეო მასალების ამსახველი, რომ ადგილობრივი მილიცია და ძალოვანი სტრუქტურები არიან მოქალაქეებთან ერთად, უხუცესებთან ერთად, იქ არის მშვიდობიანად ეს პროტესტიც, რომელიც ვარირებს რამდენიმე ასეული კაციდან რამდენიმე 1000 კაცამდე, ამას მაქსიმალური 30-35 ადამიანიც იყო შეკრებილი. ისინი ითხოვენ ადგილობრივი ხელისუფლების ცვლილებას და ამ საკითხთან დაკავშირებით რეფერენდუმის მოწყობას. ასევე არის გავრცელებული აზრი, რომ არასაკმარისად, არასწორად განაწილდა მაშინ და ინგუშები დასახლებული ტერიტორიები მოხდა ჩეჩნეთის მხარეს და ამიტომ ითხოვენ ამ ტერიტორიების დაბრუნებასაც. ეს არ არის მარტივი საკითხი, იმიტომ რომ ეს კიდე საერთოდ გადახედვას მოითხოვს საერთოდ ამ ესე ვთქვათ შიდა სასაზღვრო თემების და ამ ამბიციების და პრეტენზიების გაღვიძების პირობებში მე კიდე ახალი სირთულეები შეიძლება
გამოვიდეს. ამბები ისტორიული პერსპექტივიდანაც ხო არის დანახული, იმიტომ რომ 92 წელს ჩრდილო-ოსეთ თანამი და ინგუშები ზოგადად ტერიტორიულ ცვლილებებს შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკმაოდ ტკივნეულად უყურებენ ამ უახლესი ისტორიიდან. მნიშვნელოვნად გასული საუკუნის, ერთი საუკუნის წინანდელი თითქმის ოდნავ მეტი საუკუნეზე მოვლენების განვითარებით, მაშინ რომ დაიწყო ეს განაწილება მე ინგუშებთან მიმართებაში ეს უსამართობაში ისინი ყოველთვის თავს ფლობდნენ დაჩაგრულად, მაგრამ ბუნებრივია ინგუშები პატარა ერია იმსახურებს ნამდვილად პატივისცემას, დაფასებას, მხარდაჭერას, მაგრამ არ არის მაღალი ალბათობა იმისა, რომ ისინი ხლა აღდგებიან აჯანყებას მოაწყობენ რუსეთის წინააღმდეგ. თუმცა ჩვენთვის საყურადღებო და მნიშვნელოვანია ის, რომ ეს უშუალოდ ჩვენს საზღვრებთან ხდება, უშუალოდ ჩვენს მიმდებარე ტერიტორიებზე ხდება. გახსოვთ, რომ ჩეჩნეთის ერთ-ერთ ომს 99 წლის ბოლოს მოყვა დევნილების ძალიან სერიოზული ნაკადი, დევნილებთან ერთად ტერორისტების შემოსვლა, მერე რუსეთის მხრიდან სამხედრო ოპერაციის ჩატარებაზე შევარდნაძესთან მოლაპარაკებები, ედვარდ შევარდნაძე მაშინ ვარი უთხრა, რამაც კიდევ უფრო მეტად დაძაბა, უბრალოდ მაშინ დღევანდელი მართველი ვერ იდგა ისე მყარად ფეხზე. შეიძლება ითქვას, რომ ამ ხრივ საქმე უკეთესობისკენ არის, კარგი სიახლე არის ის, რომ ლევა და ცენტრის კვლევები, სულ ახალი კვლევების შედეგად ნდობის რეიტინგი ისტორიულ მინიმუმამდე შეიძლება არა, მაგრამ ძალიან ახლოს არის 39%-ზე დაეცა ვლადიმერ. სახიფათოც არის ამგვარულად. ამის თქმა მინდოდა მეც ზუსტად აბსოლუტურად გეთანხმები ზაზა, რომ ასეთ ვითარებაში ყოველთვის იწყება შემდგომ ფიქრი იმაზე და სპეკულაციები და წარსულის გახსენება, რომ რა შეიძლება მოიმოქმედოს ამ შემთხვევაში რუსეთის პრეზიდენტმა, რომელმაც ხელი მოაწერა კანონ პროექტს უკვე კანონს საპენსიო რეფორმის და საპენსიო ასაკის გაზრდასთან დაკავშირებით და ეს იყო ძალიან სერიოზული დარტყმა მისი იმიჯის, ვინაიდან ის თვითონ ჩაერთო. ჩვენ გვახსოვს და არის რა თქმა უნდა ამის მწარე გამოცდილება საქართველოს ომი საქართველოსთან ჩვენ ტერიტორიებზე შემოჭრა ყირიმი ცოტა ხნის წინ იყო ეს რაღაცა გამარჯვების განცდა და აღქმა, რომ სირიაში რუსეთი აკონტროლებს სიტუაციას და სირიაში ის მართავს სირიიდან მთელ დანარჩენ სამყაროს, მიდრეკილება რუს ხალხს და რუსეთის მოსახლეობას ამ ექსპანსიონიზმის და ეს მათი სურვილის და წადილის აღსრულება ძალიან კარგად აქვს დაჭერილი ხელისუფლებას, მაგრამ ეხლა განიხილება ვარაუდები იქნება ეს მთლიანად უკრაინასთან მიმართებაში ამ აქციის ესე ვთქვათ განხორციელება ერთ-ერთ ესე ვთქვათ ანალიზში, საინტერესო ანალიზში მოიაზრება და განიხილება, რომ შესაძლოა ბელარუსის მისამართითაც კი განხორციელდეს ამდაგვარი სცენარი, იმიტომ რომ თითქოს ბელარუსის ხელმძღვანელს აღარაფერი აქვს, არც გასაყიდი, არც დასაგირავებელი მისი ეკონომიკური ესე ვთქვათ სასწაულს ყავლი გაზდის და ამიტომაც ბელარუსზე შეიძლება გაიქაჩოს რუსეთი უხეშად რომ თქვათ, მაგრამ თვითონ მოსახლეობაშიც ამის საქმე რომ ბელარუსი ხო ისედაც ჩვენია. არ არის მასშტაბური როგორც ბულგარეთს აღიქვავდნენ მე-16 რესპუბლიკად, ისე ბელარუსიც ხო ისედაც ჩვენია ხა რაღა დაპყრობა და ამიტომ შესაბამისი ეფექტი შეიძლება არ მოიტანოს. ამან ყველაფერი ეს ერთობლიობაში და კონტექსტში უნდა განიხილოს ასევე ძალიან მნიშვნელოვან ჩავარდნებთან, სკანდალებთან, რომელიც დაკავშირებული არის რუსეთის თავდაცვის სამი შეიარაღებული ძალების თავარი სადაზვერვო სამმართველოსთან, გერეუსთან, როგორც არის მისი აბრევიატურა ცნობილი, ბოლო ჩავარდნები რაღაცა ესე იგი მართლაც ისტორიულად ყველაზე დიდი ჩავარდნები არის გამოაშკარავდა მათი აგენტურა, გამოაშკარავდა მოხდა მათი აყვანა, ეს იყო ნიდერლანდებში, ჰააგაში ოპერაციის ჩატარების დროს ძალიან მე სიმართლე რო გითხრა თავიდან მართლა სახალისო დაწერილი მეგონა, მაგრამ რეალურადაც ესე იყო, ეს რუს ოფიცრები გამოვიდნენ ცენტრალური შტაბ-ბინიდან ერთ-ერთ დაკავებისას ქვითარიც
კი ამოუღეს ტაქსის, რომელიც უნდა წარედგინა ალბათ რომ გაენაღდებინა თანხები, ამ ჰაგის ესე ვთქვათ ქიმიური არაღის წინააღმდეგ მსოფლიო ოფისის დაჰაკვის მცდელობისას დააკავეს ისინი, ეს მოხდა 13 აპრილს, მაგრამ გამოძიებებმა ყველაფერმა ერთობლიობაში უკვე გასულ კვირას მიცან ნიდერლანდების თავდაცვის მინისტრს განცხადების გაკეთების შესაძლებლობა, სხვათა შორის რუსეთის პირველი დიპლომატის, მავანთა საყვარელი დიპლომატის სერგეი ლავროვის პასუხი საკმაოდ ისეთი უსუსური იყო, რომ ეს იყო რუტინული მოგზაურობა, რუსეთის ოფიციალურ საინფორმაციო საიტებზეც კი გავრცელებულია ინფორმაცია, რომ დიდი ამბავი იყო, დიდი ხმაური თავპირისტრევა გერეუს შტაბ-კვარტირაში, ამ სიტყვასაც ვიხმარ მაშინ, თუმცა ჰედკვარტერი ჯობია ნამდვილად, რომ ჩავარდნების შედეგად დაცვიდება თავები თან მაღალი რანგის გერეუს სამხედრო ხელმძღვანელების, იმიტომ რომ ასეთი ტიპის ჩავარდნები რეალურად არ ქონია რუსეთს დამოუკიდებელმა საძიებო ორგანიზაციებმა ბელინკეთმა და ინსაიდერმა უკვე მეორე კაციც დაგვიდგინეს, კაცი ჩავარდნების მეორე ნაწილი არის. ჩავარდნების ჩავარდნა არის. ეს არის კაცი არხანგელსკიდან, კაცი გმირი, რომელმაც თვითონ მიიღო ვლადიმერ პუტინის პირადად პუტინის ხელიდან მიიღო გმირის წოდება. ვილაც მოყვა ამ კარგადაც დააბინავეს თურმე არხანგელსკში ისეთ პატარა თოვლია ციმბირში, რომ სოლსბერის მამდეც კი ვერ მიაღწია დასათვალიერებლად მთავარ საკათედრო ტაძართან. მოკლედ ეს ოპერაცია, სკრიპალის მოწამვლის ოპერაცია ძალიან სერიოზულად ჩაუვარდათ, გარდა იმისა, რომ შედეგს ვერ მიაღწიეს. პუტინმა ბოლოს უკვე გამწარებულმა თქვა, რომ ეს არის მოღალატე და ნაძირალა, ასეთი სიტყვებით შეამკო ერთ-ერთ ასეთ კითხვა-პასუხის რეჟიმში იმავე გერეუს ყოფილი ოფიცერი სკრიპალი და ეხლა უკვე ამის უარყოფასაც კი აზრი აღარ აქვს, უკვე ძალიან უსუსურ მდგომარეობაში არიან, იმიტომ რომ ორივე არის რუსეთის გმირი, რომელიც მონაწილეობდა ყირიმის ოპერაციებში, ერთი არის ჩეპიგა, მეორე არის მიშკინი და პეტროვა წოდებული მიშკინი და ბოშაროვა წოდებული ჩეპიგა და ეს ჩვეულებრივი გერეუს ოფიცრები იყვნენ, რომლებიც მიდიოდნენ ოპერაციები, რომელიც არის მახასიათებელი. პეტროვის ბიოგრაფია არის საინტერესო, თან საკმაოდ მაღალი რანგის ექიმი არის, რომელიც ამ მიმართულებით ჯერ ნასწავლი არის, შემდეგ პრაქტიკოსი არის და ბიოგრაფიასაც თუ ჩავხედავთ, შემდეგ უკვე პროპაგანდაც მართლაც შეუძლებელია, რომ გააჭრას, რომ ის არ არის დაკავშირებული ამ საქმესთან, ან რაიმე სხვა ტიპის ინფორმაციით. ხო, მარტივი რომ რასთან გვაქვს საქმე ნამდვილად. მარტივი ეს ლეგენდა, რომ ისინი ტურისტები იყვნენ თან სხვა სახელებით, რომ ისინი შეყვარებულები იყვნენ ერთმანეთში, ხლა ამას რუსეთში თავისებური პროპაგანდის ცდელობა იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ ხა შეყვარებულები კი არა, ხალხი ეროვნული გმირები არიან. და პირადად პუტინისგან აქვთ ეს ორდენები მიღებული, მაგრამ ამ ყველაფერს ერთობლიობაში მე მაინც ესეთი სიფრთხილის თვალით შევხედავდი ნამდვილად, არ მინდა არავინ რაღაც დავაშინო ან და რაღაც მის აპოკალიფტური სურათის დახატვაში, მაგრამ ბოლო მცდელობაც ლუგარის ლაბორატორიის ამ თემის აწევის მცდელობაც იყო ერთ-ერთი ამის გადაფარვის, იქით შეტევის, ესე ვთქვათ, რომ აი ამერიკელები რეებს ჩადიან, თვითონ ჩვენ კიდე რაღაცა ტურისტები დადიან, ხალხი სელფის გადაღება უნდა და თქვენ კიდე რაღაცა მონათლეთ აქ გერეუს ოფიცრებად. ესეც ჩავარდა რუსეთს ამ ყველაფრიდან გამომდინარე ძალიან სერიოზული იზოლაციის საფრთხე ემუქრება, მაგრამ მაინც იბრძვის ბოლომდე. რა აქვს მას? აქვს ნავთი, რომელსაც ჩემთა სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ მაინც ჯერ და იყო დღეს ამაზე საუბარი, აქვს მაღალი ფასები, 80-იანებში არის ფასებში და გიორგი მაგნიშნა დღეს დილიდან და შემდეგ ანამაც, რომ შესაძლებელია ბლუმბერგის ანალიზის მიხედვით შესაძლებელია ეს $100-მდე ავიდეს, უკვე
ბევრი ნავთობ მილიარდები შევიდა რუსეთის ბიუჯეტში და ამას კიდევ დაემატა სულ ბოლო 5 მილიარდ დოლარიანი კონტრაქტი ეს 400-ების სისტემის მიწოდებაზე, არც მეტი, არც ნაკლები ამერიკის შეერთებული შტატების ძალიან მნიშვნელოვან პარტნიორთან, მოკავშირესთან ინდოეთთან. ინდოეთს თავისი ამოცანა აქვს, მე მესმის, თუ ჩინეთს აქვს ასეთი S400, მაშინ ინდოეთსაც უნდა კონდეს, იმიტომ რომ იქ ჰიმალაის პლატოსთან დაკავშირებით კიდე თავისი დავები აქვს, თავისი ურთიერთობები აქვს და იქ ბუტანიც არის საქმეში და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ხდება იმის მერე, რაც ამერიკის შეერთებულ შტატებს შემოაქვთ სანქციები სამხედრო სამრეწველო კომპლექსთან რუსეთის სამხედრო სამრეწველო კომპლექსთან ურთიერთობების თვალსაზრისით და საერთოდ რუსეთთან ასეთი მსხვილი ესე ვთქვათ კონტრაქტების დადების თვალსაზრისით. შესაბამისად რომ მივა თუ არა ეს კონტრაქტი ამერიკელებმა გააპროტესტეს, ამერიკის შეერთებულ შტატებმა გააპროტესტა ეს ეგრევე, რა თქმა უნდა, მაგრამ ინდოეთმა მაინც დააფიქსირა, რომ მათ აქვთ სუვერენული უფლება ამ შეძენის განხორციელების და ისინი მზად არიან განიხილონ ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ამერიკასთან მიმართებით ორი სიტყვით შეგვიძლია ვთქვათ, რომ გუშინ საბოლოო მაინც ცუდი ამბავი მოხდა ნიკი ჰეილის გადადგომა, რომელიც ნებისმიერ კონტექსტში გამოდის, რომ რაღაც ყოველ შემთხვევაში მეგული ძალიან დამწყდა. ერთმნიშვნელოვნად შეიძლება ითქვას, რომ გადაფარა ამერიკის სახელმწიფო მდივნის მაიკ პომპეოს ვიზიტი ჩინეთში, ჩრდილოეთ კორეაში და სამხრეთ კორეაში ეს არ იყო დიდი, ასე ვთქვათ, რაღაცა წარმატების ვიზიტი ერთმნიშვნელოვნად, მაგრამ მზადდება ტრამპის და ჩრდილოეთ კორეის ლიდერის მეორე სამიტი უახლოეს მომავალში. აქაც ორი სიტყვით შევჩერდები, რომ დიდი თამაში მიდის აქაც ჩრდილოეთ კორეაში ჩავა ვიზიტით ამასობაში, ჩავა ვიზიტით ჩინეთის პრეზიდენტში, მიღებული აქვს ჩრდილოეთ კორეის ლიდერს მიწვევა რუსეთიდან და ჩავა აუცილებლად კიმ ჯონ უნიც ჩავა რუსეთში. და ამასობაში კიდევ იყო სულ ახალი ამბავი, რომ კიმ ჯონ უნი ითხოვს რომის პაპის ჩასვლას ჩრდილოეთ კორეაში, რასაც ამ მოწვევას გადაცემს სამხრეთ კორეის ლიდერი მომავალ კვირას. მე მაინც გონია, რომ ყველაზე მაგარი პელე მან სამხრეთ კორეის ლიდერია, რომელიც მართლა თავის ერზე აი მისი მშვიდობის მოპოვებისთვის ძალიან სერიოზულ, ასე ვთქვათ, შატლინგ დიპლომასის ეწევა. ჩინეთში საკმაოდ გრილი შეხვედრა ჰქონდა და ბუნებრივიც იყო ამერიკის სახელმწიფო მდივანს. ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც მას არ ხვდება ჩინეთის პრეზიდენტი, შეხვდა თავის კოლეგას, იქ არ იყო ერთობლივი პრესკონფერენცია შემდგომ. ჩინეთის და ამერიკის შეერთებული შტატების სატარიფო ომიდან გამომდინარე ეს საკმაოდ ლოგიკური იყო და მოსალოდნელიც იყო. უბრალოდ ამერიკელები მაინც ცდილობენ, რომ ჩრდილოეთ კორეასთან მიმართებაში ეს დიდი სახელმწიფო ჩინეთი ყავდეთ ჩართული, ყავდეთ ამ საქმეში, რომ მაინც საბოლოო ჯამში შედეგის ლოგიკურ დასასრულამდე, წარმატებამდე, დენუკლეარიზაციამდე მივიდეს. აი ამ ესე ვთქვათ, ამბებით და რიპორტებით, ანგარიშებით ხელგამშვენებული ჩამოვიდა თავის ქვეყნის უმაღლეს მთავარსარდალთან შესახვედრად მაიკლ პომპეო მას მერე რაც ჩინეთში დაასრულა თავისი სამუშაო შეხვედრები, ჩავიდა ამერიკის შეერთებულ შტატებში და გუშინ მართლა მეხის გავარდნასავით იყო მოწმენდულ ცაზე ნიკი ჰეილის ესე ვთქვათ გადადგომა. პრეზიდენტი ტრამპი ამბობს, რომ მან იცოდა ეს იყო უკვე გასულ კვირას დადასტურებულად ჰქონდა საუბრები ნიკი ჰეილისთან. ერთ-ერთი თვალსაჩინო ნამდვილად ყველას მიერ აღიარებული რესპუბლიკელებშიც, დემოკრატებშიც, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტებშიც ნიკი ჰეილი, რომელსაც საკმაოდ ჯერჯერობით მინისტრთა კაბინეტის წევრია, გაეროში ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელს აქვს მინისტრის პორტფელი,
მას ჰქონდა საკმაოდ წონიანი სიტყვა, მას ჰქონდა იმის შესაძლებლობა, რომ არ დათანხმებოდა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს და ამის დემონსტრირებაც მოუხდენია. რა არის ახლა ამ გადადგომის და თანამდებობიდან წასვლის წელიწადი და 7 თვე გამოვა რეალურად წლის ბოლომდე არასრული 2 წელი ემსახურა ამ უმნიშვნელოვანეს თანამდებობაზე მიდის ის ესე ვთქვათ ჯერჯერობით სახში მაგრამ დაბრუნების პერსპექტივით მნიშვნელოვან კითხვას თუ აპირებს თუ არა 2020-ში ამერიკის პრეზიდენტობის კანდიდატად კენჭისყრას მან გამორიცხა და იქვე თქვა რომ აი ამ კაცისთვის ვაპირებ კამპანიაში ჩართვასო ანალიტიკოსებმაც ეს სწორად შეაფასეს ის არის 46 წლის 2024-ისთვის იქნება სულ რაღაც 8 წლით უფრო ფორმაში უფრო გამოცდილებით უფრო სერიოზულად და ასევე განიხილება როგორც ერთ-ერთ სერიოზულ სამომავლო კანდიდატად აქვე წამოვიდა ერთი ძალიან საინტერესო სიახლეც გამომდინარე იქიდან რომ ამ გამოსამშვიდობებელ ესე ვთქვათ შეხვედრაზე ნიკი ჰეილიმ ძალიან აქო დონალდ ტრამპის სიძე და მისი შვილი, ну აი ძალიან აქო რომ ჯარედ კუშნერი არის, ну სასწაული გენიოსი, სასწაული უნარების მატარებელი კაცი და მთელი ოჯახი არიან დაბადებულები დიპლომატიისთვის და უკვე წამოვიდა რაღაც გარკვეული ნიუსები და სიახლეები რომ რატომაც არა ივანკა ტრამპის შესაძლებელია იყოს შვენიერი ესე ვთქვათ ელჩი ამერიკის შეერთებული შტატების მამაშვილი ბაღაშვილი აქედან და იქიდან იქნება ტრამპი და მამაშვილი და მოკლედ დიპლომატიაშიც დიდი ესე ვთქვათ განვითარებები გველის მაგრამ ყველაფერი ამას მაინც ხალისით უყურებენ მე ძალიან მომწონს და ძალიან მიხარია რომ პოლიტიკოსები არ კარგავენ ადამიანობას თავის ზოგიერთი ქვეყნის იუმორის გზნობას ნამდვილად და იცით რომ რაღაცა ისეთ სერიოზული ცხარე დებატები არის ეხლა ბრექსიტის შეთანხმებასთან დაკავშირებით და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას როგორ გადაწყდება ამაზე მომავალ კვირაში შევიტყვი აუცილებლად გვექნება ბევრი საინტერესო სიახლე მომავალი კვირისთვის თუმცა ახლა უნდა დავასრულოთ მადლობა სტუმრობისათვის და საინტერესო მიმოხილვისათვის ბევრ საინტერესო ამბავს გიმზადებ სხვათა შორის ამ ხიარულებასთან დაკავშირებით არც მსოფლიოს ლიდერები გვაკლებენ და ასე რომ დაგველოდეთ მომავალ კვირაში კიდევ ახალ ძალიან ბევრ საინტერესო ამბავს გაიგებთ მადლობა ბუკა პეტრიაშვილს რომელიც BMG-ის პოლიტიკური მომხილველი და ზაზა აბაშიძეს თანაწამყვანობისათვის მცირე სარეკლამო პაუზაზე გავალთ და დავბრუნდებით რამდენიმე წუთში საქმიანი დილის დავბრუნდით რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ვისაუბრებთ იმ ახალ საბანკო რეგულაციებზე რომელიც ეროვნულმა ბანკმა 1 ნოემბრიდან უნდა ამოქმედოს სწორედ 1 ნოემბრიდან სესხებზე ხელმისაწვდომობა 100,000-ობით ადამიანს გაურთულდება ამის მიზეზი კი ის ცვლილებები არის რომელიც სებმა დაანონსა თუმცა ამ დროისათვის ჯერ ამ საკითხებზე მოლაპარაკება მიმდინარეობს როგორც თავად ეროვნული ბანკის პრეზიდენტი აცხადებს და შესაძლოა იმ დოკუმენტში რომლის ამოქმედებაც იგეგმება გარკვეული ცვლილებები შევიდეს. მიზეზი ამ ყველაფრის არის შემდეგი, მე დავამატებ ამ თემას, რომ რეგულაციები, რომელიც ანონსდებოდა, ნაწილი მათი, რომელიც შევიდა უკვე ძალაში, ანამ ისაუბრა, რომ გაურთულდება 100,000-ობით ადამიანს, რომელიც თითოეული მოქალაქის ხელფასის გათვალისწინებით სესხის მაქსიმალურ ლიმიტს უწესებს. აი რა გავლენას მოახდენს ბიზნესების ახალი რეგულაციები და როგორ აფასებენ თავად მოქალაქეები მათ სასარგებლოდ შექმნილ ცვლილებათა პაკეტს ამას ყველაფერს ჩვენ სიუჟეტშიც ვნახავთ რომელიც ოდნავ მოგვიანებით იქნება წარმოდგენილი ის თათია ჩაფიჩაძემ და გიორგი ჟივიძემ მოამზადეს თუმცა მანამდე ჩვენ ვცდილობთ გავერკვეთ სიტუაციაში პირველ რიგში როგორ ადაპტირდა ჯერ კიდევ მაისში მიღებული რეგულაციების პირველი ნორმატივები არის თუ არა საქმის კურსში ბიზნესი ყველა იმ ცვლილებისა და სექტორალურად რომლის მიღებასაც საქართველოს ეროვნული ბანკი და ქართული ოცნების ეკონომიკური გუნდი აპირებს ეს ცალსახად არ არის მარტო ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება ეს პირადად ჩემი სუბიექტურ ობიექტური აზრია როგორც Forbes-ის მთავარი რედაქტორის და საქმიანი დილის წამყვანის და მე შესაბამისი ინფორმაციაც მაქვს ამ თემაზე ისევე როგორც მაქვს ინფორმაცია
რომ არ არის ჯეროვანი კომუნიკაცია იმ საბოლოო ბენეფიციარებთან, აქ არ არის საუბარი სესხის ბენეფიციარებზე, საუბარია ბაზრის მოთამაშეებზე, რომლებიც ჩართულები არიან ამ პროცესში. კომერციული ბანკები და მიკროსაფინანსო ორგანიზაციები. ამ ინსტიტუტების დემონიზაციამ ახალ ტალღაზე გადაინაცვლა, მე ამ ტალღაზე ვაპირებ ჩემს პროლოგებზე და ეპილოგებში ძალიან ბევრ საუბარს მომავალში, თუმცა მანამდე მინდა წარმოგიდგინოთ. ალექსანდრე ძნელაძე, იგი საბანკო ასოციაციის ახალი ხელმძღვანელია და მიხარია რომ არის ჩვენთან ერთად და ექსკლუზიურად პირველად თავის დროზევე გამოჩნდა ცხადია BMG-ს ეთერში, მაგრამ მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად მოკლედ. მაგრამ მინდა კიდევ ერთი ამბავი გითხრათ, ვინ თუ არა ნინო ზამბახიძე დამასწრებდა მის დაბატიჟება სტუდიაში, გუშინ საოცარი ამბავი მოხდა. კომუნიკაცია, რომელიც მუდმივად მას აქვს ჩვენს პროდიუსერებთან, მან თქვა რომ მისი სტუმარი იქნებოდა ალექსანდრე ძნელაძე, საბანკო ასოციაციის ხელმძღვანელი. მოკლედ აი ესე გადავწყვიტეთ რომ გავიყოთ ჩვენ და ნინომ და იგი სრულფასოვანი თანაწამყვანის რანგში შემოგვიერთება ახლა სტუდიაში. დილამშვიდობის ნინო. დილამშვიდობისა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. კარგი, დავიწყოთ მთავარი თემით. დღეს რა ეტაპზეა ნორმატიული აქტების საუბრობ ის, რაც უნდა იყოს მიღებული 1 ნოემბრიდან, ბატონ ალექსანდრე. რა ტიპის კომუნიკაციაა? დანარჩენი შეფასებისთვის ჩვენ დაგვიტოვეთ, თქვენ უბრალოდ სტატუს quo გითხარით. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. დღის მდგომარეობით დაანონსდა უკვე რომ 1 ნოემბრიდან შევა ძალაში ბანკებისთვის ახალი რეგულაცია ფიზიკური პირების აკრედიტების წესთან დაკავშირებით. დებულება, რომელიც კომპლექსურად შეცვლის რეალურად ბაზარზე არსებულ აკრედიტების პრინციპს. იქიდან გამომდინარე, რომ ესეთი კომპლექსური დებულება აკრედიტებასთან დაკავშირებით აქამდე არ არსებობდა. აქედან გამომდინარე, პრინციპულად იცვლება მიდგომა საკრედიტო ორგანიზაციების ფიზიკური პირების მიმართ და უშუალოდ იქნება ამ დებულებაში განსაზღვრული რა კრიტერიუმებით უნდა მოხდეს და რა პროცედურის გავლით უნდა მოხდეს ამ თუ იმ სესხის გაცემა. რეალურად გარკვეულ ეტაპზე ეს მოკლე პერიოდში, როდესაც მოხდება ამის იმპლემენტაცია, ვერ მოხდება თქვათ ესე უცბად ადაპტირება ბანკების შეიძლება შემოტრიალება და მოწყობა ამ რეჟიმზე და მოლოდინი არის, რომ უახლოეს 12 თვის განმავლობაში ეს გამოიწვევს თქვათ სამხმარებლო სესხების მნიშვნელოვან შემცირებას. იქიდან გამომდინარე, რომ უკვე დღევანდელი გათვლით სადღაც 40-50% იმ ადამიანების, ვინც იღებდა სესხებს, მომავალში ვეღარ აიღებენ ამ სესხებს. და ვინც აიღებს, მათთვისაც პროცედურა იქნება უფრო გაწელილი და უფრო რამდენად განჭრეტადია, რამდენად ხილულია ეს პროცედურები, მე გავიგე თქვენი გზავნილი, რომ შეიძლება მთლიანად ბაზრის სტრუქტურა, რამდენად მზად არიან ბანკები ამისთვის? ეცით რაც ძალიან რთული არის ითქვას, რომ საერთოდ არავინ არ არის მზად ამასთან დაკავშირებით. უბრალოდ აქ მნიშვნელოვანი ნაწილი არის ის, რომ საკანონმდებლო დონეზე შემოდის ისეთი კომპონენტები დებულებით და რეგულაციით, რომელიც აქამდე არ არსებობდა. რა მზაობაც არ უნდა გქონდეს, გარკვეულ ადამიანებს შეეზღუდებათ სესხის მიღების საშუალება. ანუ რაც არ უნდა შევცვალოთ, როგორც არ უნდა მოვერგოთ ამ საკითხთან დაკავშირებით, შეიძლება ვთქვათ, აი როგორ ვახსენეთ 50%, ანუ ნახევარი რეალურად ვინც იღებდა რაოდენობრივ ნაწილში ვამბობ, შეიძლება რაღაც ნაწილი გადმოვიდეს აქეთ თუ რაღაცებს გააკეთებს, ანუ რაღაცა წინაპირობას რეგისტრაციას გაივლის ან რაღაცა სხვადასხვა ოპერაციებს ჩაატარებს, ესე ვთქვათ. ბანკების ჩართულობა, ბატონ ალექსანდრე და კონსულტაციები ეროვნულ ბანკთან. ჩვენთან რამდენჯერმე იყვნენ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ჩვენ არა გვაქვს ცალსახა პასუხი, რა დიზაინი მიიღო საბოლოო ჯამში ამ ცვლილებებმა, რომელთა ნაწილი კიდევ 1 იანვრიდან ამოქმედება მათთვის. დღეს რა ეტაპზე არის და ეს კონსულტაციები მიმდინარეობს, არ მიმდინარეობს, პროგრესირებს, რეგრესირებს, იგივე რჩება პროექტი. ანუ მიმდინარეობს მუშაობა ეროვნულ ბანკთან, ანუ ყოველდღიურ რეჟიმში ვახდენთ თქვა კომუნიკაციას ამ დებულებასთან დაკავშირებით, მაგრამ ძირითადი პრინციპები ჩვენი მოლოდინი არ არის, რომ შეიცვლება და უფრო მეტად კოსმეტიკური ცვლილებები იქნება, რომელიც უფრო
რაღაც ვიზუალურად და რაღაც კოეფიციენტების ნაწილში შეცვლის მდგომარეობას, მაგრამ კომპლექსურად არ შეიცვლება ეს დებულება იმ მოლოდინიდან გამომდინარე, რაც ჩვენ გვაქვს. იმ შეხვედრებიდან გამომდინარე, რაც ეროვნული ბანკის წარმომადგენლებთან იყო. ხელმოწერილი არ არის ჯერ საბოლოო თესდებულება, აქედან გამომდინარე ვერ დავადასტურებ თქვა რა ფორმატით იქნება ის მიღებული. ასევე სწორად ახსენეთ თქვენც, რომ 1 ნოემბრიდან შევა საბანკო სექტორისთვის ეს რეგულაცია და 1 იანვარს შევა მიკროსაფინანსოებისთვის და სხვა კრედიტის გამცემის სუბიექტებს. რაზე ელოდებით ამ შეხვედრებიდან და მოლაპარაკებიდან გამომდინარე, რომ შესაძლოა მცირედი კორექტირება განიცადოს დებულებამ? ვიცით რა არის, ცოტა უფრო სხვანაირად გავცემ ამას პასუხს რა. 2017 წლიდან გარკვეული რეგულაციები შემოვიდა სამომხმარებლო შესაძლებლობის ნაწილში. ეს იყო თქვათ მაქსიმალური საპროცენტო ზღვის განსაზღვრა, მაისში იყო მიღებული შეზღუდვა კაპიტალთან მიმართებაში სამომხმარებლო ბანკებისთვის, სამომხმარებლო შესაძლებლობისთვის, მათი ეფექტი დღეს არ ვიცით. ანუ მათი ასახვა ჯერ არ მომხდარა ხაზარზე. ანუ შედეგი რო რეალურად ვთქვათ, რომ აი ამან ის გამოიწვია, არ არის ის რაღაც მოკლევადიანი შედეგები იყო მხოლოდ და მხოლოდ. ამიტომ ახალი დებულება იმ ფორმატით, რა ფორმატზეც არის საუბარი, რაცვლებაც რა კოსმეტიკური ცვლილებაც არ უნდა შევიტანოთ მასში, ხო? მნიშვნელოვნად შეარყევს ფიზიკური პირების დაკრედიტებას. რაც, ავტომატურად აისახება სამხმარებლო ბაზარზეც. კარგი, მოდი ჩვენ მცირედი პაუზა გავაკეთოთ ახლა, ვიდრე უკვე ნინოც ჩაერთვება ჩვენთან საუბარში, ამისთვის ხანმოკლე რეკლამაა. ეს რეკლამები, ბატონ ალექსანდრე, ასევე მომდინარეობს იმ პოლიტიკური აქტიურობიდან, ფასიანი უფასო და ამბები, რომელიც ახლა ხდება წინასაარჩევნოდ, გენაცვალეთ თქვენ, ხო და მცირედი სარეკლამო ბლოკი და შემდგომ უკვე ვაგრძელებთ საუბარს ნინო ზამბახიძესთან და საბანკო ასოციაციის ახალ ხელმძღვანელთან ერთად. ვაგრძელებთ საუბარს შესაძლო საბანკო რეგულაციებზე, მე ესე ვიტყვი, მორიგი ნორმატიულ ტალღაზე, რომელიც მომდინარეობს საქართველოს ეროვნული ბანკისგან და მართველი პარტიის ეკონომიკური გუნდისგან, როგორც დავაანონსე, ნინო ზამბახიძე, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელი, საქმიანი დილის თანაწამყვანი ჩვენთან ერთად არის. ნინო საკმაოდ ემოციური და არგუმენტირებული გზავნილი ქონდა ამ თემასთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ კიდევ ქალების ნარატივშიც გავშალეთ, თუმცა დღეს მას აქვს საშუალება, რომ ჯერ მისი სტუმარიც არის ალექსანდრე ზნელაძე, საბანკო ასოციაციის ხელმძღვანელი და სწორედ მასთან ერთად გავაგრძელებთ უკვე საუბარს. ნინო, რაიმე კითხვები დარჩა, მოგემატა, მოგაკლდა, აი რა სტატუსია ფერმერებთან დაკავშირებით? მადლობა გიორგი, კიდევ ერთხელ მადლობა ბატონ ალექსანდრე, ჩვენთან და ჩვენთან ეთერში მობრძანებისთვის. კითხვა დამრჩა და კითხვაზე პასუხი კვლავ არ მაქვს. შენ ალბათ გიორგი მოგეხსენება და ჩვენ მაყურებელსაც მოიხსენება, რამდენად მტკივნეულია ზოგადად სოფლის მეურნეობის დაკრედიტება. ჩვენ ხშირად ამაზე გვისაუბრია, ხშირად პასუხიც მიგვიღია, რომ ეს არის კერძო სექტორი, რომელშიც ჩვენ ვერ ჩავერევით, იქიდან გამომდინარე, რომ ფერმერებს ხელმისაწვდომობა სესხზე არ აქვთ და დღეს უკვე ვაწყდებით შემდეგ პრობლემას, როდესაც სები გარკვეულ შეზღუდვებს იღებს და როდესაც ჩვენ არგუმენტირებული პასუხი გვაქვს იმაზე, რომ ფერმერულ მეურნეობებს, კერძოდ ფიზიკურ პირებს, რომლებიც სოფლის მეურნეობაში არიან დასაქმებული და მოგეხსენებათ, რომ მოსახლეობის 47%-ია ასეთი, უფრო გაურთულდება სესხის აღება. ეს იმას ნიშნავს ჩვენი გადმოსახედიდან, რომ ეს ადამიანები სესხს საერთოდ ვერ აიღებენ. თქვენ მოგეხსენებათ პრინციპში მე ხა შესავალს ვაკეთებ, რომ შეკითხვით გადავიდე ბატონ ალექსანდრესთან. მოგეხსენებათ, რომ 200.000-მდე განთავისუფლებულია გადასახადისგან ფერმერული მეურნეობები და ამავდროულად ისინი იყენებდნენ ხშირ შემთხვევაში სამომხმარებლო სესხს თავიანთი ბიზნესის კეთილდღეობისთვის, იმიტომ რომ ბიზნეს სესხის აღება უფრო უჭირდათ და დღეს რეალობა არის ის, რომ ისინი ამ სესხს ვერ აიღებენ. ეხლა ნამდვილად გვესმის ის, რომ ჭარბვალიანობა ძალიან ცუდია, ნამდვილად გვესმის, რომ ბიზნესმა ბიზნესის სესხი უნდა აიღოს და სამომხმარებლო სესხი სხვა მიმართულებით უნდა იყოს გადასული, მაგრამ ჩვენს რეალობაში ეს ძალიან
ძიმეა. ბატონო ალექსანდრე, მე მაქვს ესეთი შეკითხვა თქვენთან. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ 50% პრინციპში ვინც ეს ხსიღებდა, ისიც ვეღარ აიღებს. ესე იგი ამას დავუმატოთ კიდე ჩვენი ფერმერული მეურნეობები. რა გამოსავალი შეიძლება იყოს იქიდან, რომ ამ ადამიანებს უფრო არ გაურთულდეთ ცხოვრება რეგიონებში. დიდ ქალაქებში ეს ისეთი მძიმე არ არის, მაგრამ რეგიონებში ეს არის უკიდურესად მძიმე მდგომარეობა. სწორად აღნიშნეთ, ანუ ამდებულების ნაწილში ვახსენებ, რომ ამდებულების ნაწილი გახდა ინდმეწარმეები და მეწარმე ფიზიკური პირები, მათ შორის ფერმერები. ესე ფატალურად არ დგას თქვა საკითხი, თუ ეს იქნება შესწავლილი ბიზნესის კუთხით და მიზნობრიობა იქნება ბიზნესისთვის, ანუ თუ ფერმერი გამოიყენებს ამ თანხას კონკრეტული მიზნობრიობით, მათთვის სესხის მიცემის ნაწილში შედარებით იული პირობებია, ესე დავარქვათ. მაგრამ როგორც მოგეხსენებათ, ეს არის ფიზიკური პირები, რომლებიც სესხის აღების დროს ხშირად ორივე მიმართულებით იყენებენ ამ თანხებს, ანუ მიზნობრიობის კონტროლი ძალიან ესეთი პირობითი მცნება არის. თქვენ ვეახსენეთ ისიც, რომ ბიზნესისთვის მათ უჭირდათ სესხის აღება, იქიდან გამომდინარე, რომ შეიძლება ესეთი მტკივნეულიც იყოს, მაგრამ მას არ აქვს გარკვეული ფინანსური განათლება, რომ მივიდეს და სწორად ზუსტად აუხსნა საკრედიტო მენეჯერს რა უნდა მას, რა, ანუ მისთვის სიმარტივე აღების მომენტში, სესხის აღების მომენტში არის ერთ-ერთი უპირველესი. აქედან გამომდინარე, ისინი მოხვდებიან ამდებულების ნაწილში და ვინც შეძლებს აღებას, მათთვისაც უფრო რთული იქნება ხელმისაწვდომობა იმ კრედიტზე. წარმოუდგენელი იქნება, იმიტომ რომ რთული აქამდე იყო და ეხლა ამ შემთხვევაში გამოდის, რომ ამ ადამიანებს ფინანსურ რესურსებზე ხელმისაწვდომობა არ ექნებათ. მაშინ აქვე ჩაგეკითხებით, გამოიწვევს თუ არა, ჩვენ ახლა ერთის მხრივ მოსახლეობას უფრთხილდებით და ვამბობთ, რომ ამას ყველაფერს მათ საკეთილდღეოდ ვაკეთებთ. გამოიწვევს თუ არა ეს უფრო პროცენტიანი სესხის ხელზე აღების ასე ვთქვათ, ხო, ზრდას, იმიტომ რომ რეგიონებში ეს ხშირად ხდება, როდესაც ადამიანებს რესურსებზე ხელმისაწვდომობა არ აქვთ, უფრო უარეს მდგომარეობაში ხო არ ჩავარდება ჩვენი მოსახლეობა, ვიდრე სების მიერ გადაწყვეტილება, რომ მათ ცხოვრებას კეთილდღეობისკენ ცვლიან გრძელვადიან პერსპექტივაში, რომელიც შეიძლება 10 წლის მერე ნამდვილად ესე იყოს და მეც მომხრევა, რომ ყველა დარეგისტრირდეს და ბიზნესი იყოს გამჭვირვალე და ეს ქვეყნის ეკონომიკას წარადგება, თუმცა აი ამ ნაწილში მე მგონია, რომ ძალიან სერიოზული გამოწვევების წინაშე დავდგებით. როგორია თქვენი ხედვა ამასთან დაკავშირებით? ანუ შევეცდები რომ შეფასება არ გავაკეთო ამისი, უბრალოდ აი მოკლედ რომ აღწეროთ, აქ არ არის საუბარი მხოლოდ ბანკისთვის ამ რეგულაციის შემოტანაზე. ეს იქნება ბანკისთვის, მიკროსაფინანსო ორგანიზაციისთვის და ყველა სესხის გამცემის სუბიექტისთვის. ეს დებულება იქნება ყველასთვის. აქედან გამომდინარე, რეგულაციის ფარგლებში თუ ერთ ადგილას ვერ მიიღებს ეს ადამიანი სესხი, სხვაგანაც ვერ მიიღებს, მათ შორის სხვა ფიზიკური პირისგან, ისე რომ ვთქვათ რა. ანუ როგორ შეძლებენ ამის კონტროლს, რომ მე თქვენ პროცენტიანი ვალი არ გაცესხოთ, ან ვერ გაცესხოთ და თუნდაც საქართველოს მოქალაქემ ნოტარიულად ჩავიდო იპოთეკაში მისი ქონება. ხო, ან 20 სესხზე მეც თუ გასცემთ ნებისმიერი ფიზიკური პირი, თქვენ გიჩნდებათ ვალდებულება, რომ რეგისტრაცია გაიაროთ ეროვნულ ბანკში და თქვენ ხდებით კრედიტის გამცემის სუბიექტი. ანუ იგივე რეგულაციის ქვეშ ხდებით, რა რეგულაციაც არის დღეს. სხვა შემთხვევაში ნებისმიერი სესხი, რომელიც შეიძლება ფიზიკურმა პირმა ფიზიკურ პირს მისცეს, შეიძლება ამ რეგულაციის გარეთ აღმოჩნდეს, მაგალითად 20-ზე მეტი სესხი თუ გაქვთ გაცემული და თქვენ ლეგალური საშუალებით ამ სესხის უკან მოთხოვნის უფლება აღარ გქონდეთ. იმიტომ რომ თქვენ არ გქონდათ ამ სესხის გაცემის უფლება. მაგრამ 20-მდე მაქვს. 20-მდე გაქვთ დიახ. და აი კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს ესეთი, ქმნის თუ არა ეს ხშირად მაგონებს ზუსტად აი კანონ კონსტიტუციაში შეტანილ ცვლილებას მიწასთან დაკავშირებით, როდესაც ორგანული კანონი იცვლებოდა, იქ იყო ესეთი ჩანაწერი, რომ საქართველოს მოქალაქეს თუ ქორწინება აქვს უცხო ქვეყნის მოქალაქესთან შეუძლია რომ მიწა იყიდოს და მაშინ იყო ფიქტიური ქორწინების სერიოზული პრობლემა, რომელსაც იგივე ამერიკამ თავი ვერ დააწია. ამ შემთხვევაში გაჩნდება თუ არა ადამიანების გუნდი,
აი ესე ვთქვათ, რეგიონებში, რომლებსაც აქვს ფინანსური კაპიტალი და შეუძლიათ, რომ ოჯახის წევრის ორმა ადამიანმა მეუღლემ და ეს ოჯახის ცოლმა და ქმარმა 20 სესხი გაცენ და რეალურად ქვეყანაში შეიქმნას იმ ადამიანების გუნდი, რომლებიც იქნებიან ფიზიკური და კერძო იპოთეკარები და ამ ადამიანებს იმაზე 1000-ჯერ უფრო მძიმე მდგომარეობაში ჩააგდებენ, ვიდრე რეალობა, იმიტომ რომ ჩვენ ხა ხშირად გვსმენია, რომ ხდება რესტრუქტურიზაცია სესხის, ბანკთან მოლაპარაკებები მიდის თქვენი ასოციაციის საშუალებით, მე არაერთხელ გამომიყენებია თქვენი პლატფორმა ჩემი ფერმერების დასაცავად ბანკებთან მოლაპარაკებების დროს. ამ შემთხვევაში თქვენ ამ ნაწილშიც ვეღარ გვეხმარებით. მაშინ ვინ გვეხმარება ამ ნაწილში და არის თუ არა ეს სერიოზული საფრთხე? ხო, ანუ ეხლა თქვენ რაც თქვით ეს არ არის სისტემური მიდგომა ამასთან დაკავშირებით. რეალურად ჩვენ არ ვსაუბრობთ 2-3 ადამიანზე, რომლის გადმობირებაც და რომლის დაფინანსება შესაძლებელი იქნება ამ მეთოდით. აქედან გამომდინარე, საუბარი იმაზე, რომ ეს პირდაპირ ერთ-ერთი ჩაანაცვლებს იმ მოთხოვნას, რა მოთხოვნაც ვერ დაკმაყოფილდება თქვა დამდებულების მერე, ეს არ იქნება სწორი რეალურად რა. ამისი მოლოდინი ჩვენ არ გვაქვს. უბრალოდ რა თქმა უნდა ესეთი მემართულება შეიძლება იარსებოს, მაგრამ ეს არ იქნება ბანკის რეგულაციის და სისტემური მიდგომის ნაწილი რა, ეს იქნება ინდივიდუალური შედეგი იქნება, თორე ნაწილი ნამდვილად არ იქნება, ამასთან თანხმდებით. ამან შეიძლება ეს მძიმე შედეგი გამოიწვიოს. მაშინ პრინციპში ბოლო შეკითხვა მაქვს ესეთი, რატო არ ხდება დაინტერესებულ მხარეებთან კომუნიკაცია? რატო არასდროს ჩვენი აზრი არ მოусმენიათ, როდესაც ითვლება, რომ ფერმერთა ასოციაცია ერთ-ერთი ძლიერი ასოციაცია 4000 წევრით. მე თქვენ ასოციაციაზე არ მაქვს საუბარი, მე მაქვს საუბარი სწორედ იმ დაინტერესებულ მხარეებზე. ჩვენ ხშირად გვაქვს კომუნიკაცია მიკროსაფინანსო ინსტიტუტებთან და ბანკებთან. ხო, ანუ აი სად ვართ იცი, ისე ვართ იქ, რომ კომუნიკაცია ადამიანებთან არ არსებობს. ჩვენ ვიღებთ რეგულაციებს და მე გვინდა, რომ ეს რეგულაციები აღვასრულოთ უკვე რაღაცის ხარჯზე. პრინციპში როდესაც ერიქით უნდა ხდებოდეს, იმიტომ რომ თქვენ ერთ-ერთი ადვოკატი ხართ ამ შემთხვევაში ჩვენი მხარის, იმიტომ რომ თქვენ სწორედ ამ გამოწვევებზე საუბრობთ. რა პრობლემა არის კომუნიკაცია ადამიანებთან? სიმართლე გითხრათ, მე მიჭირს ამაზე პასუხისგაცემა და თქვენ ახალი ხელმძღვანელი ბრძანდებით და იქნებ თქვენეული ხედვა, რატო არ ხდება კომუნიკაცია? ბარემ კითხვასაც რო დავამატო და რეზუმირებისთვის გამოგვადგება, ამ კითხვასთან ერთად თუ რაიმეზე შეიძლება პასუხისგაცემა არის კიდევ ერთი ალბათ ბატონ ალექსანდრე, რაშია გამოსავალი. და ამაზე თუ გაქვთ ნაფიქრი და ეს იყოს ჩვენი ეპილოგური ნაწილი და დროც დასრულდა. ეს პირველი სკოლის ანუ კომუნიკაციის ნაწილთან დაკავშირებით სამწუხაროდ ჯერჯერობით ახალი ვარ და აქედან გამომდინარე ახალი ეხლახან შეუდექი ამ საქმიანობას და გამჭირდება რომ გითხრათ რომ აიმე კომუნიკაცია იყო, მაგრამ ეს დებულებებიც ძალიან ფორსირებულად მიდის და ფორსირებულად ინერგება. აქედან გამომდინარე შუაში კომუნიკაციასთან ერთად ეროვნულ ბანკთანაც კი ძალიან ისეთი მჭიდრო თანამშრომლობის შემთხვევაში ეს ძალიან მოკლე ვადებზეა რა საუბარი, დღეებზეა საუბარი. აქედან გამომდინარე ძალიან გამჭირდება რომ გითხრათ რომ რატო არ მოხდა თქვა ამაზე კომუნიკაცია ფერმერებთან ან სხვა ასოციაციებთან, იმიტომ რომ ამისი ასახვა არ მოხდება მხოლოდ ბანკებისთვის და საკრედიტო ორგანიზაციებისთვის, ეს რეალურად ვინც ვერ დაფინანსდება, ანუ აქვე მინდა ვთქვა, რომ ეს ვერ დაფინანსდება არა მხოლოდ ახალი მსესხებლები, არამედ არსებული პორტფელში არიან უკვე ადამიანები, რომლებიც ვეღარ დაიმატებენ სესხს. ანუ რაღაცა პერიოდის განმავლობაში ისინი ამ რეგულაციის ნაწილი ვეღარ იქნებიან, ანუ ვერ ისარგებლებენ თუნდაც მცირე თანხით. კარგი, გამოსავალი. გამოსავალი არის ანუ ჩემი ხედვით ამდებულების შეჩერება არის გამოსავალი. სამწუხაროდ ეხლა სხვას მე ვერაფერს ვერ ვიტყვი რა რეალურად კონსულტაციების შემდგომ და იმ ამოცანებისთვის რა ამოცანებიც არის დასახული და მე მესმის რომ ეს არ არის თქვა ვირტუალურად უბრალოდ შემოტანილი დებულება ამ ამოცანებისთვის ბიზნეს სექტორთან მჭიდრო კომუნიკაცია რომ სწორად მოხდეს ამის იმპლემენტაცია და სწორი შედეგი მივიღოთ. კარგი, ეს არ არის არც პირველი და მეწმუნეთ არც უკანასკნელი ჩვენი კომუნიკაცია ამ თემაზე დავაანონსე კიდეც, უბრალოდ ალბათ ყურადღება მისაქცევია იგივე ფერმერთა ასოციაციის და მისი თავმჯდომარის ემოციური ფონი მარტივ კომუნიკაციასთან დაკავშირებით და კითხვებზე, რომელსაც მას პასუხი არ აქვს თავისი მრავალათასიანი წევრებისთვის.
მადლობა ნინო ზამბახიძის ჩართულობისთვის და მხოლოდ ვაანონსებ იმ ამბავს, რომ ალექსანდრე ძნელაძესთან და მთლიანად თელსაბანკო ასოციაციასთან ძალიან მჭიდრო თანამშრომლობას ვაპირებთ და ამ თემებზე ცალკეა მათთან და მათ გარეშეც BMG ძალიან აქტიურად დაუთმობს ეთერს. ჩვენ უნდა დავასრულოთ საქმიანი დილა. ეგულდება დღის ამბები პირველის მაყურებლისათვის რამდენიმე წუთში უკვე ქალების ნარატივი დაიწყება ძალიან საინტერესო სტუმრებით, წამყვანებით და ძალიან საინტერესო ფორმატით და რა თქმა უნდა საქმის კურსის ეთერი. ხოლმე გემშვიდობებით და ბედნიერ დღეს. აბადროებით.